მოგესალმებით, უფასო მეგობრებო, ძალიან მიხარია ასეთი დასწრება და ინტერესი. მადლობა მინდა გადავუხადო აზროვნების აკადემიას და ავერს ამ ერთობლივი პროექტისთვის. მე ვფიქრობ, რომ არაფერი ისე არ ჭირდება დღეს საზოგადოებას, როგორც საკუთარი თავის პოვნის, თვითშემეცნების, თვითგანვითარების, ემპათიის, სიყვარულის გზების რაღაცა ალტერნატიული ინსტრუმენტების ძიება, მოდით ასე დავარქვათ ამას და თემა, რომელიც დღეს მოგიტანეთ და რომელზეც დღეს მინდა გესაუბროთ, ვფიქრობ, რომ არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური. აქტუალური იმიტომ, რომ სიყვარული მიუხედავად იმისა, რომ თითქოს გაცვეთილი თემაა და თითქოს ყველამ ვიცით რა არის და თითქოს რაღაცა თეორიიდან დაწყებული პრაქტიკით გაგრძელებული თითოეულის ცხოვრებაში გარკვეული დოზით შემოსულა. თუმცა როგორ აისახება ეს ყველაფერი ურთიერთობაზე, რამდენად ჯანსაღია ის დამოკიდებულება, რომლითაც ჩვენ სიყვარულს ვამართლებთ, აი ეს კითხვის ნიშნებს ტოვებს და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელთანაც შევხვედრილ ვარ, ჩემი სტუდენტები, აუდიტორია, სხვადასხვა კორპორაციის წარმომადგენლები, იცით რომ საკმაოდ აქტიურად ვარ ჩართული მსგავსი ტიპის ღონისძიებებში. მუდმივად აწყდებიან და ვაწყდებით იმ მარადიულ კითხვას, რა არის სიყვარული და რა მოაქვს სიყვარულს ადამიანისთვის. არის ეს უბედურება, ავადმყოფობა, თუ არის ეს ბედნიერებისკენ სწრაფვა და ამიტომ მე მინდა რომ რაღაცნაირად ესეთი ძალიან ფართო თემაა, ხომ? და ჩვენ რომ სიღრმეებში შევიდეთ, ალბათ 1 საათიანი და 2 საათიანი შეხვედრა კი არა, არ ვიცი. შეხვედრების მუდმივი უწყვეტი რეჟიმიც არ გვეყოფა. თუმცა მე ძალიან ვეცადე, რომ დღევანდელი შეხვედრა ესე სტრუქტურირებულად წარმართო და მივყვეთ იმ ეტაპებს, როგორ ჩნდება სიყვარული, როგორ აისახება ეს ურთიერთობაზე, რა ხდება ამ დროს ჩვენს სხეულში, ჩვენს გონებაში, ვინ არის პასუხისმგებელი სიყვარულის მარადიულობაზე, ჩვენი გული თუ გონება და მიმოვიხილოთ ის თეორიები თუ პრაქტიკული საშუალებები, რომლებიც მე ვფიქრობ, რომ დაგაფიქრებთ. ასე ვიცი ხოლმე, რომ წარმოიდგინეთ, რომ წინ ფერადი ხურჯინი გიდევთ თითოეულ თქვენგანს და ეხლა ეს ხურჯინი ცარიელია და საფიქრალი უნდა ჩაგალაგებინოთ ამ ხურჯინში და გაგატანოთ დატვირთული, მძიმე საფიქრალი ბევრია, ხომ? არაჩვეულებრივი სიტყვები აქვს ვაჟა-ფშაველას, რომ სიყვარულზე მეტი ჭირი და ლხინიო, ღმერთს არა გამოუგონია რაო. ალბათ ამ სიტყვებში დევს უკვე ყველაფერი, იმიტომ რომ მართლაც შეიძლება ეს რაღაცა საოცარი ფენომენი, რასაც სიყვარული ქვია, იქცეს ადამიანისთვის ჭირად, ან იქცეს ადამიანისთვის ლხინად. თქვენ კარგად იცით, რომ განმარტება სიყვარულის მრავალგვარია. ფილოსოფიაში ეს არის სათნოება. და როდესაც ჩვენ ფილოსოფოსებს მიმოვიხილავთ და ვერაბუვლით გვერდს, ხომ? ალბათ ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში არის პლატონი, რომელიც სიყვარულს უყურებს როგორც უზენაეს სათნოებას, აღმაფრენას. აი გონითი სულის იმ მდგომარეობას, სადაც ჩვენ ფრთაშესხმული მართავ იმ თეთრ რაშს, რომელიც ეტლშია შებმული და აი ეს ერთგვარი მეტაფორა, სადაც პლატონი ამბობს, რომ ადამიანის გონითი სული ასე გამოიხატება, რომ არის ეტლი, ეტლში შებმულია 2 ცხენი, ეს არის ჩვენი შავი ცხენი, რომელიც ალბათ ხვდებით, რომ ჩვენს ყველა ქვენა ინსტინქტურ ემოციებს და გრძნობებს და პროცესებს მართავს და არის თეთრი ცხენი, რომელიც არის განსახიერება იმ სათნოებისა, სიკეთისა, იმ უზენაესისა, რასაც სიყვარულს ვეძახით, ხომ? და მე ეტლე არის ის, ვისაც შეუძლია მართოს ეტლი და სწორედ მის გონით მართვაზე, ანუ გონებით მართვაზეა დამოკიდებული, რომელიც ცხენი იქნება უფრო ძლიერი, ხომ? თუკი შავი ცხენი, რომელიც ჩვენს ინსტინქტებზე, ჩვენს ემოციებზე და აი დღევანდელ ყოფით მდგომარეობაში რომ გადავიყვანოთ, ხომ?
როდესაც ადამიანი ემოციებით მართავს თავის ცხოვრებას, ეს მოკლებულია რაციოს, მოკლებულია გონების ჩართვას, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით, რომ ემოცია ეს არის რეაქცია გარკვეულ პროცესებზე და აქ იუნგის სიტყვები მინდა მოვიშველიო, რომ ადამიანის თავისუფლება არის იმ წამში, როდესაც შემოდის ემოცია და უნდა გქონდეს რეაქცია. აი როგორ იქნება შენი რეაქცია ამაზე? აი იქ ხარ თავისუფალი იმ არჩევანში, ხომ? იმიტომ რომ თუკი ჩვენი შავი ცხენი გვიბიძგებს, რომ ჩვენმა ემოციებმა ბრაზი იქნება ეს, თუ შიში იქნება, თუ შფოთვა, თუ ვნება, თუ ტოლვა და სიყვარულის ირგვლივ რადგან ბრუნავთ, ეს ყველაფერი ახასიათებს ხომ სიყვარულს. მანია, როგორც იძახიან ძველი ბერძნები, ანუ სიყვარული მანია, შეპყრობა. თუკი ეს პროცესი ჩემი გონების მიღმა მიმდინარეობს და მე ვეღარ ვპოულობ საკუთარ თავში რესურსს, რომ არ მივყვე ამ შავ ცხენს და ცოტა უფრო მეტად მოვქაჩო ჩემი თეთრი ცხენი, რომელიც არის ღირებულებები, რომელიც არის გონება, რომელიც არის ის რაღაცა უზენაესი განცდები, რომელიც ადამიანს ამოძრავებს, მე ქვესკნელისკენ მივექანები. ჰიპოთეტურად რომ ვთქვათ, აი ეს ხომ მეტაფორაა, რა არის ქვესკნელი ადამიანისთვის, ხომ? ეს არის ის მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ გონების მახეებს ვეძახით. და სამი მდგომარეობა მინდა დაგანახოთ, როდესაც ჩვენ აი ამ პროცესში გონებას ვერ ვთავთ. პირველი ეს არის განცდა იმისა, რომ არ გამოვა. არ გამოვა, იმიტომ რომ სამყაროა ასეთი. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ ქონდა მცდელობა, მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ ადამიანები ასეთები არიან. აი ურთიერთობაში ძალიან ხშირად არის ეს, ხომ? მე ვცადე შერიგება, მე ვცადე მოლაპარაკება, მე ვცადე დამენახებია, როგორ მიყვარს, როგორია ჩემი მისდამი დამოკიდებულება, მაგრამ არ გამოვიდა, იმიტომ რომ ის არის ასეთი. მეორე მდგომარეობა არის არ გამომივა. უსასოობის, უიმედობის განცდა, სადაც შემოდის ის ფაქტორი, რომ მე არ შემიძლია ცვლილება. მე ვერ ვახერხებ ამას და ჩემი ემოციების ფონზე მე ქვესკნელში ისე მივექანები, რომ საკუთარ თავს რაღაცა განაჩენი გამოვუტანე, რომ მე ვარ უსუსური. და მესამე, ყველაზე საშიში მახე, არც უნდა გამომივიდეს. ეს არის სრული უსარგებლობის განცდა, როდესაც ადამიანი უკვე ნებდება და ისე მიდის ამ უფსკრულისკენ, ემოციური უფსკრულისკენ, ასე ვთქვათ, ხომ? რომ ბრძოლის სურვილიც კი აღარ აქვს. მას აღარ აქვს სურვილი წინააღმდეგობა გაუწიოს ამ ყველაფერს. ნახეთ, ეს სამივე მდგომარეობა ალბათ თითოეული თქვენგანისთვის ძალიან ნაცნობია, ხომ? განსაკუთრებით ურთიერთობაში. როდესაც წყვილის ურთიერთობაში ერთი იღებს მიმღების როლს, მეორე გამცემის როლს და თქვენ მოგეხსენებათ, რომ გამცემი ხშირად აღმოჩნდება ხოლმე ამ მდგომარეობაში. ამ დროს ის, რომ მე გამცემი ვარ და მიღებას არ ვითხოვ, ჩემი არჩევანია. მაგრამ მე ეს მავიწყდება. მავიწყდება, რომ მე მივაჩვიე ამას. მავიწყდება, რომ ეს ჩემი თვითშეფასებიდან გამომდინარე გადადგმული ნაბიჯები იყო და ვბრაზობ იმაზე, ვისაც ვაძლევ. ანუ ეს უკვე აღარ არის ნებაყოფლობითი ურთიერთობა. სიყვარული ეს არის ნებელობითი აქტი. სიყვარული ეს არის ის მდგომარეობა, როცა ადამიანი აკეთებს არჩევანს იზრუნოს, პატივისცეს, იყოს მის გვერდით, იყოს მისი მეგობარი და კონდეს ვალდებულებები ამ ურთიერთობაში. როცა ეს არჩევანია, შენ არ გაქვს იმის განცდა, რომ მსხვერპლი ხარ. მაგრამ თუ შენ გაცნობიერებულად ამას არ აკეთებ და ეს ჩვევად გექცა და ამ რუტინაში ხარ და უკვე ძალა არ აქვს, რომ მოგაჩო ის შავი ცხენი, რომელიც მიგაქანებს სადღაც ქვემოთ და გაგახსენდეს, რომ თეთრი ცხენიც გყავს, რომელსაც თუ კი ოდნავ შემოუძახებ, ის აუცილებლად გაგაფრთიანებს და აუცილებლად აგიტაცებს მაღლა. და რას ნიშნავს მაღლა ატაცება, ხო? ისევ პლატონის
მეტაფორას რომ დავუბრუნდეთ, მაღლა ატაცება ნიშნავს იმ უზენაესთან, იმ იდეათა სამყაროსთან გაერთიანებას, რომელიც გაძლევს სრულ თავისუფლებას. და როდესაც პლატონი ამბობს, რომ სიყვარული უკვდავიაო, უკვდავებისკენ სწრაფვაო, ის ამას გულისხმობს სწორედ, რომ უკვდავებაა, როცა შენ აღწევ გაფრთიანებული, აღწევ რაღაცა უზენაესთან შეერთებას და პოულობს საკუთარ თავში თავისუფლებას. არისტოტელესთვის სიყვარული ეს არის ერთგულება და მეგობრობა. ის ხაზს უსვამს, რომ სიყვარული შეუძლებელია ერთგულების და მეგობრობის გარეშე. ძალიან ღრმად შეიძლება შესვლა ფილოსოფოსთან აზრებში, უბრალოდ მე ძალიან მინდა რომ პრაქტიკულ ნაწილზეც აუცილებლად გადაგიყვანოთ, თუმცა ვერ ავწდები სიყვარულს ლიტერატურაში. როგორია სიყვარული ლიტერატურაში? ეს არის გმირობა, ეს არის თავდადება, ეს არის ასევე მსხვერპლ შეწირვა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თავგანწირვის მაგალითი და თუ დავუკვირდებით, ძალიან იშვიათად ხდება, რომ ჩვენ რაღაცა ერთი თავი მაინც დაგვრჩეს იმისთვის, რომ როდესაც შეყვარებულები შეერთდნენ, მათი ცხოვრება როგორ წარიმართა. და ძალიან იშვიათია ლიტერატურული ნაწარმოებები, სადაც ჩვენ შეუღლების შემდგომ, ანუ მთელი ამ რაღაცა პრელუდიის შედეგის შემდგომ ურთიერთობის გაგრძელებაზე გვაქვს ხოლმე აქცენტი. თითქოს ეს რაღაცნაირად ჩვენი ინტერპრეტაციის საგანი რჩება და თითქოს ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, როგორ ხდება ეს, ხომ? ნებისმიერი ზღაპარი და ჩვენ მიჩვეულები ვართ ამ რაღაცა სიყვარულის პატერნებს, ხომ, რომლებსაც ზღაპრებიდან, რომლებსაც მითოსიდან, რომლებსაც არ ვიცი, რაღაც გარკვეული სხვადასხვა ლიტერატურული ნაწარმოებებიდან ვიღებთ და თითქოს ეს რაღაც ერთგვარი პატერნები გვიქმნიან იმის მოლოდინს თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი ურთიერთობა. მე რეალობას ვაწყდებით და არ არის ეს ასეთი თვალსაჩინო და ხელშესახები, ხომ? არ ხდება ისე, რომ მუდმივად პეპლები და ჟრუანტელი გვივლის მუცელში, არ ხდება ისე, რომ მუდმივად რაღაცა აღტაცებულები ვართ, აღტკინებული ვართ და ცხოვრება რუტინაში როცა გადადის, აი იქ ხდება ყველაზე მეტად გაუფასურება იმ წინარე ბრძოლისა თუ წინარე რაღაცა ემოციური მდგომარეობისა, რომელსაც შეყვარებულობა ქვია. არის ასეთი ფსიქოლოგიაში რო გადავიდეთ, ხომ? ნუ რელიგიასაც შევეხები, იმიტომ რომ რელიგიაში სიყვარული ეს არის უზენაესი. აღაპე. აი როგორც ძველი ბერძნები ამბობენ, ხომ? აღაპე, ანუ სიყვარული, უპირობო სიყვარული, რომლითაც ღმერთს უყვარს ადამიანი. და საერთოდ სიყვარულზე როცა ვსაუბრობთ, ჩვენი ამოსავალი ყოველთვის არის აი სწორედ აღაპე. ვისკენაც უნდა ისწრაფოდეს ადამიანი, იმიტომ რომ ეს არის ის მოცემულობა, ის მდგომარეობა, რომელსაც პირობები არ სჭირდება. და ერიხ ფრომი ამბობს ძალიან კარგად აღწერს ამ მდგომარეობას, რომ ნახეთ, არსებობს ინფანტილური სიყვარული და ზრდასრული სიყვარული. და ინფანტილური სიყვარული ამბობს რას? ნახეთ, მე შენ მიყვარხარ, იმიტომ რომ მჭირდები. და ზრდასრული სიყვარული ამბობს, რომ მე შენ მჭირდები, იმიტომ რომ მიყვარხარ. და ამოსავალი არის აქაც სიყვარული. და მე მიყვარხარ არა იმიტომ რომ მჭირდები, მიყვარხარ იმიტომ რომ ხარ და რომ ხარ ჩემ გვერდით. ეს არის ჩემი ბედნიერება, ამაშია ჩემი მდგომარეობა სულიერი, ხომ? როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? ძალიან საინტერესოა, არსებობს ესეთი მეცნიერი დოროთი ტენები, რომელიც აი პრინციპულად მიჯნავს შეყვარებულობასა და სიყვარულს. ქართულ ლექსიკაში ცოტა რთულია გამიჯნო ეს, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანს, რომელსაც უყვარს ვეძახით შეყვარებულ ადამიანს, ხომ? მაგრამ ეს ადამიანი ამბობს ასეთ რაღაცას და ძალიან საინტერესოა ის, რასაც ამბობს, რომ ნამდვილი სიყვარული არის ის, რაც რჩება შეყვარებულობის შემდეგო. და რატომ ამბობს ამას? ნახეთ, როგორ იწყება ურთიერთობა და როგორ იწყება სიყვარული ურთიერთობაში. ძალიან საინტერესოა, რომ უამრავმა კვლევამ დაადასტურა, რომ პირველი ნდომა
პირველი ნდობა ორ ადამიანს შორის, ნდომა ორ ადამიანს შორის იწყება თვალით. დავინახე და აღვიქვი მასში ის, ვინც ევოლუციურ დონეზე, ესე რომ ვთქვათ, ევოლუციური განვითარების დონეზე შესაძლოა გახდეს ჩემი პარტნიორი. ამას ჩვენ არ ვაფიქსირებთ როგორც ცნობიერ რაღაცა მოცემულობას, იმიტომ რომ აქ მუშაობს ჩვენი ჰორმონები და მათ შორის არის დოფამინი, რომელიც ჭარბად გამოიყოფა შეყვარებული ადამიანის ორგანიზმში, ფსიქიკაში და ეს დოფამინი მუშაობს როგორ ნახეთ, მე აღგიქვი შენ როგორც ჩემი ესე ვთქვათ, უტოლვის, ჩემი გვერდით ყოფნის ობიექტი და უკვე ჩემმა ჰორმონებმა, რომელიც წამოვიდა ამ დროს, ხომ, ჩემში, ჩემს გონებაში, ჩემს ტვინში, მიბიძგა, რომ მე მინდა შენთან სიახლოვე. აქ არის ჩართული ყნოსვის რეცეპტორები. აქ არის ჩართული უკვე შეხება ის პროცესი, რომელსაც მოაქვს ჰორმონების მთელი, ესე ვთქვათ, რაღაცა ციკლი, რომელიც ჩვენ გონებაში ამ დროს აღიძვრება. და შეყვარებული ადამიანი, თუ დაკვირვები ხართ, მოცულია სიყვარულის ობიექტით. ჩვენ ვერ ვხედავთ ირგვლივ ვერაფერს. ხო, ჩვენ დოფამინის გარდა არის ესეთი არაჩვეულებრივი ჰორმონი ნორადრენალინი. ეს ჰორმონი გამოეყოფა მხედს, როდესაც მისდევს მსხვერპლს. ჩვენ ეს ჰორმონი გამოგვეყოფა, მაგალითად, როდესაც ვართ ძალიან, ესე ვთქვათ, შიერი პირობითად და ვხედავთ რესტორანში და შეკვეთა მიცემული გვაქვს და აი ველოდებით ამას და თუ დაკვირვები ხართ, რომ როგორც კი პირველ ლუკმას ჩაიდებ, ის სიამოვნება, მოლოდინის სიამოვნება გარკვეულწილად ქრება, ხო? და ძალიან ხშირად შეყვარებულობის პერიოდშიც, აი როდესაც პირველი კონტაქტი შედგება, განსაკუთრებით მამაკაცების შემთხვევაში, ის მთავარი ტაცებლის ინსტინქტი, მსხვერპლის მოპოვების და აი ნორადრენალინის გამოყოფის შემდგომ მიღებული სიამოვნების იმდენად სუსტდება, რომ ამას შეიძლება ის ცეცხლი ჩააქროს, რომელსაც შეყვარებულობის დროს ესეთი აგიზგიზებული რაღაცა ყოვლის მომცველი ძალა აქვს, ხო? ამიტომაც არის რომ ამბობენ რომ მამაკაცის მიერ აღქმული შეყვარებულობა და სიყვარული სხვაგვარია, ქალის მიერ სხვაგვარი, იმიტომ რომ ქალს პირიქით. ქალის შემთხვევაში თითოეულ შეხების დროს ძალიან ძლავრი ჰორმონების ციკლი მოდის და ეს შეხება მას პირიქით უღვივებს. სურვილს რომ მუდმივად მის გვერდით იყოს, უფრო სტაბილური ხდება, ხომ? უფრო ისეთი ტიპის, ასე ვთქვათ, ურთიერთობისკენ მივილტვით, რომელიც პირიქით ავალდებულებს პარტნიორს, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს. როგორ უნდა გავმიჯნოთ შეყვარებულობა და სიყვარული და სად მთავრდება შეყვარებულობა და სად შემოდის სიყვარული და რა არის ის, რასაც აი იგივე დოროთი ტენევი ამბობს, რომ სიყვარული რჩებაო, როდესაც ქრება შეყვარებულობაო და ის რაც იქ რჩება, აი იმის მერე, აი სწორედ ის არის სიყვარულიო. ნახეთ, შეყვარებული ადამიანის ქმედება არის სწორედ ის მომენტი და ის მდგომარეობა, როდესაც შენ მთლიანად ემოციებით ხარ მართული და მთლიანად შენი გონება რაციონალურად აზროვნების უნარს კარგავს. იმიტომ რომ ვიცით ჩვენ კარგად, ხო? როდესაც ადამიანს ემოციური, ძლიერი ემოციული, ესე ვთქვათ, შემოტევა აქვს და ძალიან მიყვება ამ ემოციებს და არ აქვს იმისი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობა რომ მართოს ეს პროცესი, აქ ჩვენ ძალიან რთულია ჩავრთოთ ანალიზი, ხო, ჩვენი პრეფრონტალური ქერქის ნეოკორტექსის გამოყენებას მივადგეთ, ასე რომ ვთქვათ, ხომ? და ჩვენი მოქმედება არის ინსტინქტებით განპირობებული. მე მინდა, მე მაქვს მძაფრი სურვილი, რომ ის იყოს ჩემი. და ის სწორედ ლიტერატურა ვახსენეთ, სწორედ ეს მდგომარეობაა ხოლმე ხშირად, ხომ, ლიტერატურაში, რომ აი ეს მძაფრი სურვილი იყოს ჩემი. და ამისთვის მე მზად ვარ, რომ არ ვიცი, გადავლახო ოკეანე, მთები, მივადგე რაღაცა დრაკონს შევებრძოლო, არ ვიცი რა, ყველაფერი დავძლიო, ოღონდ კი ის იყოს ჩემი. ანუ ეს არის ერთგვარი რაღაცა მომხვეჭელობის
საოცარი სურვილი, მესაკუთრეობის საოცარი სურვილი, რომლის დაკმაყოფილებისთვის შეყვარებულები აკეთებენ ყველაფერს. გარდა ამისა, აღმოჩნდა, რომ აი ამ პერიოდში, როცა ადამიანი შეყვარებულია, იკლებს სეროტონინი, რომელიც არის სიხარულზე და პოზიტიურ განწყობაზე პასუხისმგებელი ჰორმონი. და თუ დაკვირვები ხართ, ძალიან ხშირად ახლავს შეყვარებულობას დეპრესია. ხო? აი ამ აღტკინების და ამ რაღაც აღტაცების პროცესში მე ჩემი ფიქრები, ჩემი განცდები მიბიძგებს დეპრესიისკენ, მიბიძგებს მოწყენილობისკენ, მიბიძგებს მუდმივი რაღაცა შიშის განცდისკენ, ხომ? აი შიში შეიქმს სიყვარულს, ამაზე უამრავი განსჯა და უამრავი ვერსია მაქვს მე პირადად მოსმენილი, თუმცა აი ერთს აუცილებლად გამოვყოფდი, რომ რა არის ეს შიში, რომელიც სიყვარულისკენ მიბიძგებს. ეს არის იმ ძვირფასი ადამიანის დაკარგვის შიში. თუკი მე მივედი იმ განცდამდე, რომ ეს ადამიანი იმდენად ძვირფასია, რომ მე მისი დაკარგვის შიში მიჩნდება, იქ ჩნდება სიყვარული. იმიტომ რომ მე ვხვდები, რამდენად ღირებულია ეს ადამიანი ჩემთვის. და მე ვარ მუდმივად მოწადინებული, რომ ვიზრუნო მასზე, დავიცვა ის, ჩემ გვერდით იყოს და ვიყო ის, ვინც მას სჭირდება. იმიტომ რომ ის არის ის, ვინც მე მჭირდება, ხომ? რა ხდება, როდესაც შეყვარებული წყვილი შეუღდება და ცხოვრება გადადის რუტინაში. სიყვარულის თეორეტიკოსები და ფსიქოლოგიაში არსებობს ესეთი სამკუთხედი, რომელზეც ამბობენ, რომ თუკი სამივე კუთხე თავის ადგილას არის ამ სამკუთხედში, ეს ჭეშმარიტი სიყვარულია. და რისგან შედგება ეს სამკუთხედი? მეგობრობა, ლტოლვა და ვალდებულება. და ნახეთ, რა ხდება, როდესაც გაიარა ამ ჩვენი დოფამინის სიჭარბემ, დავმშვიდდით, დაალაგდა ჩვენი ცხოვრება, ჩვენ უკვე წყვილი ვართ, შეიძლება შეუღლებული, შეიძლება ჯერ არა, მაგრამ უკვე წყვილი ვართ, რომელსაც გაუარა პეპლებმა და ჭიანჭველებმა მუცელში. აი ამის მერე უკვე იწყება ჩართვა გონების. იმიტომ რომ მანამდე თქვით ჩვენ ხომ, მოჭარბებული ემოციების ფონზე გონებას არ აქვს უბრალოდ უნარი იფიქროს. და ძალიან საინტერესო მოსაზრებაა, რომ სამყარო სულ მუდმივ შეყვარებულ მდგომარეობაში რო იმყოფებოდესო, არაფერი ახალი არ გაკეთდებოდაო და სწორია, იმიტომ რომ ამ დროს შენ არ გეფიქრება, რა ვიცი, სკოლის მოსწავლე ხარ და შეყვარებული ხარ, საერთოდ არ გეფიქრება, არც გამოცდაზე, არც გაკვეთილზე, არც არაფერი არ განაღლებს, ხომ? ახლა ჩემი სტუდენტები ძალიან ხშირად მოდიან ხოლმე ჩემთან, რომ აი რომ ვერ გავალ შუალედურებზე. რატო ვეკითხები? იმიტომ რომ დავშორდი. და ვერ ვეუბნები, რომ პრიორიტეტები, აბა, დავალაგოთ ახლა, ჩავხსოთ გონება. ის დაშორება შეიძლება დროებითია, შეიძლება სამუდამოა, მე არ ვიცი, მაგრამ მოდი შენ მაგონებამ ახლა გაგისაზღვროს, რომ და შუალედურებზე რომ ვერ გახვალ, იმიტომ რომ დეპრესიაში ხარ, ეს ხო შენ დაგაზარალებს ხვალდაზე. და მივდივართ ფიქრისკენ. იმიტომ რომ ნებისმიერი ამ მდგომარეობის მოკაჩვა იმ თეთრი რაშის დანახვით ხდება, ხო? სადაც ჩვენი გონია, სადაც ჩვენი ღირებულებებია. და როცა მე ვიხსენებ, რომ ჩემი ღირებულება არის, რა ვიცი, ნებისმიერი თვითგანვითარება, წარმატება, ოჯახი, თუნდაც სიყვარული, ხო? იმიტომ რომ ესეც ღირებულებაა, რა თქმა უნდა, მე მახსენდება, რომ იცი რა, ეს ერთი ეპიზოდი გამოცდილება ჩემი ცხოვრების, უნდა გადავლახო, იმიტომ რომ ღირებულებათა სისტემაში, აი თეთრი რაში, ვინც არის ჩემი, არამაც უნდა გამაფრთიანოს, კიდევ ბევრი რამ მაქვს ამის გარდა. და არ მაქვს უფლება ემოციას ავყვე და მივცე უფლება ჩემს შავცხენს გამაქანოს უფსკულისკენ, ხომ? ნახეთ, როდესაც დაიწურა ემოცია, დაალაგდნენ ჰორმონები ჩვენს სხეულში, ჩვენს ტვინში, მე ვიწყებ, აი როგორც სტენდალი ამბობს, ხომ, სიყვარულის ერთ-ერთი ფაზაო არის კრისტალიზაციაო. აი შეყვარებულობის პერიოდში, როცა ყველაზე ლამაზია, ყველაზე ჭკვიანია, ყველაზე ახოვანია, ყველაზე ერთგულია, ყველაზე გულუხვია და ასე შემდეგ, ხომ?
და მე უცებ ხვდები, რომ იწყება დეკრისტალიზაცია. ანუ ადამიანის ის კრისტალები, რომელიც მე შევაბი, ისე რომ არც მიკითხავს მისთვის. ჩემი გადაწყვეტილება იყო ეს, რომ გმირად წარმოვიდგინე და ყველა მის ქმედებაში გმირობას ვხედავდი, ხომ? იწყებს ნელ-ნელა ჩამოცვენას. რატო იწყებს ჩამოცვენას? იმიტომ რომ მე ჰორმონები დამიბალანსდა და უკვე გონება ჩაერთო. და თუ გუშინ, როდესაც ქუჩაში მივდიოდით და მოწყალების თხოვნელს ჩემმა პარტნიორმა ხუთლარიანი ჩაუდო და მე ის გმირად შევრაცხე, რომ გადავწყვიტე, რომ აი როგორი გულუხვია. ახლა, როდესაც დავინახე, რომ ისევ ხუთლარიანი ჩაუდო, ფიქრობ, რომ ღმერთო, რატო არ ჩაუდო 20ლარიანი, ჯიბეში ხო უდევს? ანუ ნახეთ, ჩემი გონება იწყებს ყველაფრის იმის ანალიზს, რაზეც აქამდე არ ვფიქრობდი. ვიწყებ გმირობის შეფასებას, ვიწყებ გარეგნობის შეფასებას, ვიწყებ გახსენებას იმ რაღაცა ნათქვამების, რომელსაც მეგობრები მეუბნებოდნენ, რომელსაც მშობლები მეუბნებოდნენ და ჩემი გონება არის მუდმივ წინააღმდეგობაში იმ ჩემს ემოციებთან, რომელიც ჯერ კიდევ შემრჩა, ხო? ამ დროს არის ყველაზე კრიზისული პერიოდი ადამიანის წყვილის ურთიერთობაში. იმიტომ რომ ეს მემართება მე და ეს ემართება მას. და ეს დგება აუცილებლად. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შეყვარებულობის ფაზა რომ დიდხანს გრძელდებოდეს, ჩვენ ყველანი ფსიქიატრიის და ფსიქიატრების პაციენტები ვიქნებოდით, იმიტომ რომ აი როცა ამბობენ რომ სიყვარული ეს დაავადებაა და რაღაცა შიზოფრენიის გარკვეულ ასპექტად შეიძლება მოვიაზროთ, სწორედ ის მდგომარეობაა, ხო, რომელიც ძალიან გახანგრძლივდა და აი კორტიზოლი, ხო, სტრესის ჰორმონი, რამდენხან შეიძლება ადამიანმა სტრესის ჰორმონით იცხოვროს. ამ დროს ყველაზე მეტად სტრესის ჰორმონი შემოდის. იმიტომ რომ ვურეკავდი და არ მიპასუხა. სტრესი მაქვს. უნდა შევხვედროდი და ვერ მოვიდა. არ ვიცი რაღაცა გზავნილი თან მეგობრებო დღევანდელ სოციალური ქსელების მდგომარეობაში და სოციალურ მედიაზე მიჯაჭვულობის მდგომარეობაში რაღაცა მარჯვნივ ისე არ იხედებოდა ფოტოში, ვიღაცას ხომ არ უყურებდა იმ დროს. ანუ ეს უკვე სტრესის საფუძველია, ხო? და თქვენ კარგად იცით ეს დამიგულა და მილაითა ჩემ შულთან გავდივარ ხოლმე მეცადინეობ თინეიჯერია წელს ამთავრებს სკოლას და ვეკითხები რომ იმიტომ რომ ვალდებული ვარ ხა სტუდენტი რომ მეუბნება რაღაცას რომ ის დამიგულა ეს და ამაზე ის ემოჯი მომწერა და ეს რას ნიშნავს აღარ ვიცი მე დავიკარგე ამ ბავში და ამ დროს დღეს თავარი განსაზღვრელი ეს არის ურთიერთობის ხო ნუ ეს კიდე ცალკე თემაა მე მგონი ცალკე ფსიქოლოგია დაჭირდება ამას და ცალკე რაღაცა ექსპერტები და კვლევაძიება რას იწვევს ეს ყველაფერი ადამიანებში რატომ სტორი რო დამილაიქა რატომ უნდა გადავწყვიტო რომ უკვე ცოლობას მთხოვს ეგ არის საკითხავი ხო ამიტომ ეს კიდე ჩემთვის ჯერ ამოუცნობია არ ვარ კომპეტენტური პირდაპირ გეტყვით ამ საკითხში და ვსწავლობ იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ხო ახლა დავუბრუნდეთ იმას რა ხდება ქორწინების მერე და რა რჩება იმ შეყვარებულობის მდგომარეობიდან ერთი რომ რჩება მოგონებები მეხსიერება ხო მაგრამ მეხსიერებას ერთი უცნაური რაღაც აქვს რომ ძალიან ხშირად მე ხშირად კი არა უმეტეს შემთხვევაში ჩემი ტვინი იმახსოვრებს იმას რაც გულის გავლით შემოვიდა ხომ ასეა ამიტომ მე მრჩება რომ აი სადღაც რომ ვიყავი იქ ვიყავი ძალიან ბედნიერი და მე ვცდილობ რომ ეს პროცესები აღვადგინო არ ვიცი წავიდე იმ რესტორანში სადაც აი წყვილების ურთიერთობაში ეს ხშირად არის ხოლმე რომ აი წადით იმ ადგილას სადაც კარგად იყავით და რომ მივედი იმ ადგილას არ ვარ კარგად იმიტომ რომ მე იმ ადგილმა კი არ შემიქნა ეს ემოცია იმ ადამიანმა შემიქნა ვისთან ერთადაც ვიყავი იმ ენდორფინებმა იმ დოფამინებმა იმ ნორადრენალინმა იმ რაღაც არ ვიცი მე ოქსიტოცინმა და ასე შემდეგ იმ ჰორმონებმა შემიქნეს ეს და ახლა როცა ეს ადამიანი ჩემში აღარ აღძრავს ამ ყველაფერს უკვე ადგილი ვეღარ ახდენს ზემოქმედებას ამიტომ მე მეწყება ფიქრი რომ ეს იყო ილუზია ეს იყო ჩემი მოგონილი კინო თუ ეს რეალობა იყო და ეს ძალიან ლეგიტიმური
კითხვაა, ხო? ამიტომ ნახეთ, უნდა გავეშვათ ამ ყველაფერს და დავუბრუნდეთ ადამიანს, რომელიც მაძლევდა მე ამ საოცარ შეგრძნებებს, ხო? კი, ეს ადამიანი ხვდები, რომ არის სხვა. ანუ ის არ არის ის, ვინც მე შევქმენი და არც არაფერი დაუშავები ამით, იმიტომ რომ ის ყოველთვის იყო ისეთი, როგორიც არის. და ის, ვინც მე შევქმენი, ეს ჩემი ამბავი იყო, ხო? ჩემი წარმოსახვა იყო. შესაბამისად, მე თუ ემოციების დონეზე შეყვარებულობიდან დამრჩა რაღაც ისეთი აღმატებული, მე ვიწყებ ამ ადამიანის თავიდან გაცნობას. და ნახეთ, ახლა აქ შემოდის სიყვარულის პირველი გაცნობიერება. რა არის ის, რაც გვაერთიანებს? ღირებულებების დონეზე. და თუ აღმოვაჩინე, რომ ერთი რამ მაინც არის, რაც ჩვენ გვაერთიანებს ღირებულებების ნაწილში, ხომ? არ ვიცი, ერთგულება, აი ერთგულია, ერთგული ვარ. რაღაცის პატივისცემა, რაღაცისადმი მისწრაფება. მე უკვე ხვდები, რომ რაღაც საერთო მაქვს ამ ადამიანთან. ანუ ეს არის ფიქრის პროცესი, ხო? აი პირდაპირ გადავდივართ გონითი სულის მოხმობისკენ ამ დროს. და როდესაც მე ვიწყებ ამ აი ისევ პლატონი უნდა მოვიშველიო, იმიტომ რომ ვერ გავურბივარ ამ ადამიანს, როცა ამ თემაზე ვლაპარაკობ. ალბათ ყველას გსმენიათ პლატონის მღვიმე მითი, ესე ვთქვათ, ხო, მღვიმის მითი და აი ამ მდგომარეობიდან გამოსვლა გავს ძალიან მოკლედ ვიტყვით, ხო? ამბობს პლატონი ასეთ რაღაცას, რომ წარმოიდგინეთო ტუსაღებიო, რომლებიც გამოქვაბულში ცხოვრობენო, მათ ბორკილები აქვთ დადებული ხელებზე, კისერზე, თავზე, ანუ მათ აქვთ მხოლოდ და მხოლოდ საშუალება უყურონ კედელს და მათი სამყარო აისახება ამ კედელზე. ისინი ხედავენ ჩრდილებს, იმიტომ რომ სადღაც ანთია კოცონი და გარეთ ცხოვრებაა გამოქვაბულის მღვიმის მიღმა. და ისინი ხედავენ ამ აჩრდილებს, ანუ მათ აქვთ თავისი წარმოდგენა, როგორია ჟირაფი, როგორია ადამიანი გარეთ, როგორია ცხოველი, როგორია სხვა რაღაც, ანუ მათი სამყარო არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რასაც ისინი უყურებენ, იმიტომ რომ მათ სხვა უბრალოდ არ იციან. და ერთვენიერ დღეს წარმოიდგინეთო, რომ ერთ-ერთ მათგანსო ახსნა ბორკილები და გაუშვა გარეთო. პირველი რაც მოხდება, მზის შუქი მას თვალებს მოჭრისო და ის თვალებზე ხელს აიფარებსო, იმიტომ რომ ეს შუქი იქნება მტკივნეული მისთვის. მერე ის დაიწყებს გაცნობიერებას და დანახვას, რომ თურმე ჟირაფი სხვა არის, ის ხედავს ადამიანებს, ის ხედავს იქვე ბაზარია და იქვე მოძრაობენ და ის ხედავს, რომ სამყარო არ არის ის აჩრდილების ლაციცი, რომელიც გამოქვაბულის კედელზე მიმდინარეობდა. და რა ხდება მის გონებაში, ხო? მისი გონება იწყებს ტრანსფორმაციას, გამოსვლას იმ ილუზიიდან, რომელშიც ცხოვრობდა. და რა მოხდებაო, თუ კი ასეთი ადამიანი უკან დაბრუნდება და დანარჩენებს ეტყვისო, რომ სამყარო ისეთი არ არის, როგორც თქვენ გონიათ. ის სულ სხვაგვარია, მას აუცილებლად გიჟაჩერაც ხავენ და შეიძლება მოკლან კიდევაცო. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ადამიანი იქ ვეღარ გაჩერდება. იმ სოციუმში და იმ მდგომარეობაში მისი ადგილი უკვე აღარ არის, იმიტომ რომ მან შეიცნო შეუცნობელი. და ინახეთ, ამ რატომ გავავლე პარალელი პლატონის მღვიმესთან, იმიტომ რომ ამ მდგომარეობიდან გამოსული ადამიანისთვის სიმართლის დანახვა ისეთივე მტკივნეულია, როგორც იმ ტუსაღისთვის მზის სხივები, რომელმაც თვალი მოჭრა და რომელმაც თვალი დაუბნელა, ასე ვთქვათ, ხომ? მტკივნეულად დაუბნელა. თუმცა აი სწორედ ამ დროს იწყება შემეცნების პროცესი. და როდესაც საქმე სიყვარულს ეხება და ოჯახურ ურთიერთობებს და წყვილის ურთიერთობებს, ეს შემეცნება იწყება ჯერ საკუთარი თავით და შემდეგ იმ პარტნიორით, რომელიც გვერდით გვყავს. ერიხ ფრომი ამბობს ასეთ ძალიან საინტერესო მოსაზრებას, რომ სიყვარულიო იწყება თვით სიყვარულითო. და თუ კი ადამიანი ამბობს, რომ მე მიყვარს ყველა და მე ვარ მოყვარული და მას არ აქვს გააზრებული მისი თვით სიყვარულის
შკალაზე სად არის, ხო? საზომი, ანუ რამდენად თვით სიყვარულის უნარი აქვს, ის საკუთარ თავს ატყუებსო. იმიტომ რომ საკუთარი თავის სიყვარული თუ არ შეგიძლია, შენ არ შეგიძლია სიყვარული. იმიტომ რომ ადამიანებს შორის ყველაზე მთავარი ადამიანი, რომელიც შენ ხარ, ეს უგულებელყოფილი ყავს ეს ფენომენი, ხომ? თავისთავად. და ძალიან საინტერესოა კიდევ ერთი ასპექტი, რომ თუკი ჩვენ ვამბობთ, რომ სიყვარული თავად ღმერთია, უფალია, აი თავის უფლება, თავის უფალი არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია საკუთარი თავის სიყვარული. ძალიან ხშირად, როდესაც საუბრობენ ხოლმე უპირობო სიყვარულზე, ხომ? იცით რომ ეს ხა ფსიქოლოგიაშიც და მითოლოგიაშიც ესე არის გამოკვეთილი, რომ ეს არის დედის შვილისადმი სიყვარული. და ზოგადად სიყვარული უპირობო უნდა იყოს, ხომ? ასე ვამბობთ ჩვენ, როგორც კი პირობები შემოდის, იქ უკვე შემოდის ძალიან ბევრი, აი აღაპე, რაც აქვთ ძველ ბერძნებს, ხო? ეს არის სწორედ უპირობო სიყვარული, მაგრამ ეს პროცესი საკუთარი თავიდან უნდა დაიწყო. როგორც კი შენ თავს უწესებ პირობებს, რომ უნდა უყვარდე, იმიტომ რომ ლამაზი ხარ, იმიტომ რომ წარმატებული ხარ, იმიტომ რომ ფინანსურად ძლიერი ხარ, იმიტომ რომ ასეთი ხარ, იმიტომ რომ ისეთი ხარ, ეს ყველა პირობაა. და შენ თავს აწვდი შენს პარტნიორს სწორედ ამ პირობებით, რომ თუ კი მოვიმატე წონაში, გაქვს უფლება აღარ გიყვარდე. თუ კი დავკარგე სამსახური, შეგიძლია აღარ გიყვარდე. თუ კი ვარ შემომტანი, ხო, მამაკაცებისთვის პირობითად გიყვარვარ, თუ კი ვეღარ ვარ, მიჩნდება თვით შეფასებაში გარღვევა. ეს არ ნიშნავს, რომ პარტნიორს აღარ უყვარს. ნახეთ, ეს ჩემი დამოკიდებულებაა საკუთარ თავთან, რომელიც ჩემი თვით შეფასებიდან გამომდინარე, ჩემ ქცევაზე აისახება. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ემოციის გამოხატვა სამი გზით ხდება, ხომ? პირველი, ეს არის არავერბალური სიგნალები, ანუ მეტყობა სხეულებრივად ეს ყველაფერი. მოვიღუშე, არ ვიცი, მუშტები შევყარი, ჩავიკეტე და ამით გრძნობს პარტნიორი, ხომ, ჩვენს ემოციას. მეორე ეს არის ქმედება. ქმედება ეს არის, როდესაც მე არ ვიცი, გავითეცი, ან რაღაც გაგეცალე, ხომ? ან პირიქით თავდაცვის რეჟიმში ვარ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ აღარ ვიმსახურებ შენ სიყვარულს. ამიტომ მუდმივად თავს ვიცავ შენგან, თავს ვიცავ იმ წარმოსახვისგან, რომელიც მე თვითონვე შევუქმენი საკუთარ თავს. და მესამე ეს არის სიტყვები. და თუ დაკვირვები ხართ, როგორც კი ადამიანი საკუთარი თავის ფლობას კარგავს და ეს საკუთარი თავის ფლობის დაკარგვაა, ხო, როცა შენ გარკვეულ პირობებს მიაბი შენი ურთიერთობა. სიტყვები, ჩვენი სიტყვები ასახავს ამ მდგომარეობას. შენ მე აღარ გიყვარვარ. აღარ მოგწონვარ, ხო? შენ აღარ გინდა ჩემთან ურთიერთობა. იცით, საკუთარი ადამიანს ყველაზე მეტად საკუთარი სიტყვების ჯერა. ამიტომ სანამ რამეს ვიტყვით, ძალიან დიდი დაფიქრებაა საჭირო. აქაც გონება უნდა ჩაერთოს. იმიტომ კი არა, რომ პარტნიორი დაიჯერებს ამას და დროთა განმავლობაში დაიჯერებს, იმიტომ რომ მე დავიჯერებ ამას. ჩემივე სიტყვებს დავიჯერებ და ჩემივე სიტყვებით და ფიქრებით განსაზღვრავ ჩემი მეწყვილის დამოკიდებულებას ჩემთან. ძალიან საინტერესო თეორია შემოგთავაზა, ალბათ ყველას ხსმენიათ, სიყვარულის 5 ენა გარი ჩეპმენმა, რომელმაც ძალიან ბევრი კვლევის შედეგად აღმოაჩინა, რომ ადამიანების უთანხმოების, აი შემდეგ უკვე სიყვარულში გადასული ადამიანების უთანხმოების ძალიან დიდი ნაწილი მოდის იმიტომ, რომ თითოეულ ადამიანს აქვს სიყვარულის თავისი ენა და შეიძლება ეს არ ემთხვეოდეს პარტნიორის ენას. და თუკი ჩვენ სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობთ ურთიერთობაში, რა თქმა უნდა, ჩვენ შორის ურთიერთგაგება ძალიან რთულად შედგება, ხომ? იმიტომ რომ ჩვენ თქვით, რომ როდესაც ჩვენში უკვე ეს ჰორმონების სიჭარბე გარკვეულ წილად დაიწურა, დამშვიდდა და დალაგდა, ჩვენ უკვე ვიწყებთ აპრიორი ფიქრს იმაზე, რა გვაერთიანებს. აი სანამ ამ 5 ენაზე გადავალ, მინდა თქვა, რა გვაერთიანებს, როდესაც
დასრულდა ეიფორიული მდგომარეობა და დავრჩით ურთიერთ პირისპირ გარკვეული ღირებულებების თუ აზროვნების, სააზროვნო სისტემის ამარა, ხო? და რა გვაერთიანებს ამ დროს? აქ შემოდის ღირებულებები, როგორც თქვი, ერთმანეთისადმი დამოკიდებულებაში აღმოჩენილი დადებითი მხარეები. აი ის მხარეები, როდესაც მე გავაანალიზე, რომ კი მე აღმატებულად მივიჩნევდი რაღაცას, რომელსაც შენ აკეთებდი, თუმცა არც ისე აღმატებულია, მაგრამ კარგია. ან რაღაცა, რაც ცუდია, მაგრამ გამოსწორებადია და მიღირს. და ამის პარალელურად ძალიან ხშირად შემოდის შემოძვირფასებო ვალდებულებები. და ეს ვალდებულებები ყველაზე ხშირად არის შვილი. იმიტომ რომ ჩვენ უკვე ხვდებით, რომ გვაერთიანებს ვალდებულება გავზარდოთ, აღვზარდოთ ჩვენი სიყვარულის ნაყოფი. და აი პლატონი რომ ამბობს სიყვარული უკვდავებაო, სწორედ ამას გულისხმობს, რომ ჩვენ ვაგრძელებთ სიყვარულს ჩვენს შთამომავლობაში. და რა ხდება თუ კი მე სიყვარული აღარ მაქვს? და ხვდები რომ მხოლოდ ვალდებულება მაქვს. აი აქ იწყება ტანჯვა. იმიტომ რომ მე თუ მხოლოდ ვალდებულებას შევხედე და ამის გამო ვაგრძელებ პარტნიორთან ურთიერთობას და ვერ ვპოულობ ვერც ერთ გადაკვეთის წერტილს, რომელმაც სიყვარულთან უნდა მიმიყვანოს, ესე იგი მე დავრჩი იმის ამარა, რომ რაღაცა ვალდებულება მაქვს, ვდებ ყველა რესურსს ამ ვალდებულებაში, შვილში და საერთოდ უგულებელყოფილია ჩემი ურთიერთობა პარტნიორთან. არადა ეს პროცესი ხო რომ მხრივია, ისევე როგორც ყველაფერი ამ სამყაროში. და თუ კი პარტნიორიც ასე იქცევა, ჩვენ ძალიან ბევრ ოჯახს ვუყურებთ დღეს, რომლებიც არაჩვეულებრივი დედები და მამები არიან, მაგრამ როგორც წყვილი, როგორც ცოლ-ქმარი, როგორც პარტნიორები, როგორც რაღაცა ერთიანობა, ფაქტობრივად არ არის, ხო? არის რუტინა, მიდიან სამსახურში, მოდიან ბრუნდებიან უკან. აქვთ ძალიან კარგი კომუნიკაცია, რაღაცა სამსახურეობრივი, ხო? რომელიც ისე ვალდებულებების ირგვლივ ტრიალებს. ანუ რა მოხდა შენ ცხოვრებაში პირობითად, კითხვა ჩნდება, ვუკავშირდებით იმ ყველაფერს, იმ მატერიალურს თუ არამატერიალურს, რომელიც ჩვენი შვილის ირგვლივ ტრიალებს და ღრმავდება ნაპრალი. ამ ნაპრალის ამოვსება აღმოჩნდა, რომ შესაძლებელია. და ალბათ ბევრ ადამიანს საკუთარი გამოცდილებაც, ან თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების გამოცდილებაც გაგახსენდათ, ხომ? როდესაც ხა ეს მაგალითი წამოვწიეთ წინ, იმიტომ რომ ეს ძალიან ხშირია ჩვენ საზოგადოებაში. და ჩვენ თითქოს რაღაცნაირად ვეგუებით, რომ ასეც უნდა იყოს. აბა რა, ოჯახი ვალდებულებაა, სიყვარული ვალდებულებაა და ჩემი ცხოვრებისეული რუტინა სიამოვნებაზე აღარ უნდა იყოს აგებული. და მე გარკვეულწილად ჩემი ფიქრებით და ქმედებით ვახდენ შეგნებულ დახშობას იმ დოფამინის თუ ენდორფინის თუ სეროტონინის თუ ასე შემდეგ იმ ჰორმონების, რომელმაც უნდა აღმაგზნოს და აღტკინებამდე უნდა მიმიყვანოს, რომელმაც უნდა გამაფრთიანოს და უნდა ამიყვანოს ზეცამდე, ხო? საერთოდ ეს პროცესი მტკივნეულია. და თქვენ კარგად იცით, რომ მითოლოგიაშიც ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს ისეთი, აი, როდესაც მაგალითად ზედმეტად გაფთიანება და მზესთან მიახლოვება და უზენაესთან მიახლოვება, აი, ფაეტონის ჰელიოსის შვილის მითი რო ავიღოთ, რომ მიუახლოვდა და ვეღარ დაიმორჩილა მზეს და ვეღარ დაიმორჩილა და მერე ჩაეშვა პონტოს ზღვაში. ჩვენი შავი ზღვის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მითიც არის ეს, ხო, რომ შავი ზღვა ინახავს იმ საიდუმლოს, იმ ძიმე რაღაცა შავ გულს, რომელიც ფაეტონიდან დარჩა, ჰელიოსის შვილიდან დარჩა. დედალოსის მითი რომ გავიხსენოთ, ხო, როდესაც ლაბირინთიდან გამოსვლის გზად დედალოსმა და მისი შვილისთვის და მისთვის ფრთები გაიკეთა და როდესაც შვილი აფრინდა და ცვილის იყო, ცვილით იყო ეს ფრთები გაკეთებული და დადნა ეს ცვილი და ჩაეშვა ისიც, ხო? შთანთქა ოკეანემ. რთული გზაა. ამიტომ
ეს მითები ყველაფერი ყველა გვეუბნება იმაზე, რომ შენ როდესაც მიიღწევი რაღაცა უზენაესისკენ, იმ სათნოებისკენ, იმ ყოვლის მომცველი ძალისკენ, რასაც თუნდაც სიყვარული ქვია და სხვადასხვა ჰიპოთეზა შეიძლება არსებობდეს, რომ ეს შეიძლება სიყვარულიც იყოს, ეს შეიძლება თვითშემეცნებაც იყოს, ეს შეიძლება გამთლიანებისკენ სურვილიც იყოს, ყველაფერი ეს სიყვარულია. საკუთარი თავის და ადამიანების, ხომ? აი ეს პროცესი ძალიან მოსაფრთხილებლად გასავლელია, იმიტომ რომ ტკივნეულია ეს პროცესი და ერთი რაღაც არასწორი შეიძლება იყოს საფუძველი იმისა, რომ შენ სრულად დაიფშნა და დაგეფშნას ღირებულებებიც, ურთიერთობებიც და საკუთარი თავიც, ხომ? და აღმოჩნდე რაღაცა თანთქმული იმ ოკეანის მიერ, რომელშიც ჩავარდები. და ნახეთ, აღმოჩნდა, რომ არსებობს გზა იმისა, რომ მარადიული სიყვარულის საიდუმლოს მივაგნოთ. რომ იმ ჩვენ პარტნიორთან, რომელთანაც ურთიერთობაში ვართ, თუნდაც ამ წუთას გვეგონოს, რომ ვალდებულებით ურთიერთობაში ვართ, მოვძებნოთ სიყვარულის მარცვალი, გავაღვივოთ, დავთესოთ, წყალი დავუსხათ, გავაღვივოთ და რაღაცა აბიბინებულ ულამაზეს სცენარით ვაქციოთ, ხომ? და თქვენ გადაწყვეტეთ, რა მცენარე უნდა იყოს, ვიღაცისთვის ყვავილია, ვიღაცისთვის მუხა, ვიღაცისთვის ტირიფია, ეს უკვე თქვენს ფანტაზიაზეა დამოკიდებული. რა არის ეს მარცვალი? და ეს მარცვალი არის შემეცნება. საკუთარი თავის და იმ ადამიანის, ვინც თქვენს გვერდით არის. ხუთი ენა, რომლითაც გერი ჩეფმენი სიყვარულის კენ მიმავალ გზაზე ინსტრუქციას გვაძლევს. აღმოჩნდა, რომ არიან ადამიანები, რომელთათვისაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია სიყვარულის გამოხატვის ფორმა იყოს სიტყვები. ნახეთ, ასეთი ადამიანი მოელის პარტნიორისგან, რომ მან მუდმივად სიტყვებით დაადასტუროს მისი გრძნობა. ის ელოდება, რომ არ ვიცი, ყოველ დღე ეტყვიან, რომ მე შენ მიყვარხარ. შენ ჩემთვის ძვირფასი ხარ, ლამაზი ხარ, კარგი ხარ, სასურველი ხარ. და ნახეთ, ამ დროს პარტნიორი არ საუბრობს ამ ენაზე. მისი სიყვარულის გამოხატვის ენა არის მსახურება. იმიტომ რომ ერთ-ერთ ენად გერი ჩეპმენი ამბობს, რომ მსახურებაა სიყვარულის ერთ-ერთი ენა. და ის ფიქრობს, რომ ვერ გავიგე რა უნდა. მე ყველაფერს მისთვის ვაკეთებ. მის გასაკეთებელსაც ვაკეთებ. მე ვცდილობ, რომ ხელი შევუწყო, მე ვცდილობ, რომ არ დაიღალოს, უზრუნველყოფ, არ ვიცი, ვარ მაქსიმალურად ვაკეთებ იმას, რომ მან დაისვენოს, ის იყოს რაღაცა კომფორტულად. და რა უნდა? ამ დროს ხდება ის, რომ მე ეს ყველაფერი არაფრად მიღირს, თუ კი შენგან არ მესმის, რომ ვარ საყვარელი, ვარ სასურველი, ვარ ძვირფასი. მე მჭირდება შენგან სიტყვები, იმიტომ რომ ჩემთვის სიყვარულის გამოხატვის მთავარი ენა არის სიტყვა. და არიან ასეთი ადამიანები. და ნახეთ, აქვე შემოდის ის თვითჩაკვირვების ინსტრუქცია, რომლითაც შენ უნდა დაიწყო ამოცნობა, რომელია შენი სიყვარულის ენა. და რითი იწყება ეს ამოცნობა? როგორ გამოხატავს სიყვარულს? ანუ შენ პარტნიორთან მიმართებაში რა გზით გამოხატავს სიყვარულს? და მოდით ხუთივე ენა ჩამოვთვალოთ და მერე გარკვეული ანალიზი გავაკეთოთ საკუთარი თავის, ხომ? და ჩვენი პარტნიორებისაც, ვინც არიან ჩვენ გვერდით. სიტყვები ვახსენეთ და ეს ნიშნავს, რომ მე მაქვს მოთხოვნილება მუდმივად მითხრან, რომ ვუყვარვარ. ჩემი თვითშეფასება, ჩემი ესე ვთქვათ, რაღაცა ემოციური სიყვარულის ჭურჭელი ივსება მხოლოდ მაშინ, როდესაც მესმის, რომ სასურველი ვარ, მესმის, რომ მას ვენატრები, ანუ სიტყვები, რომლითაც ვგრძნობ, რომ ვუყვარვარ. და ნურავის გაუკვირდება, რომ ეს რა არის, ხომ? იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებსაც ეს აქვთ საკომუნიკაციო ფორმა დარჩეული სიყვარულის ნაწილში. ამიტომ თუ მას არ ესმის ეს ყველაფერი, თუ მას ამ სიტყვების დეფიციტი აქვს, მისი ემოციური ჭურჭელი, სიყვარულის ჭურჭელი არის ცარიელი.
და არაჩვეულებრივი სიტყვებია თუ არ ვცდები კემბელი, ოღონდ სხვა კემბელზეა საუბარი, ეს ის კემბელი არ არის გმირის მოგზაურობა, ვინც შემოგთავაზა და დაგვიტოვა საფიქრალად და სამსჯელოდ, ესეც კიდევ ძალიან საინტერესო თემაა. ადამიანის ტრანსფორმაციის პროცესი, ხო, მიცით ალბათ ეს მონომითი გმირის მოგზაურობა, ანუ ეს სხვა კემბელზე ვლაპარაკობ, რომელიც ამბობს ასეთ რაღაცას, რომ თითოეული ბავშვიო ემოციების მომლოდინე ჭურჭელიაო. ემოციებით ავსების მომლოდინე ჭურჭელიაო და ამ ემოციებში ის გამოყოფს ყველაზე მეტად სიყვარულს, ანუ სიყვარულით ავსების მომლოდინე ჭურჭელიაო. და ჩვენი ენა სიყვარულის, რა თქმა უნდა, ყალიბდება ბავშვობიდან და ბავშვობაში. რისი დეფიციტიც მქონდა, რაც ძალიან მჭირდებოდა და ჩემი ემოციური ჭურჭელის ავსებისთვის იყო საჭირო, მე ის მოთხოვნილება მაქვს უკვე პარტნიორთან მიმართებაში. ან პირიქით, რითაც ჩემი ემოციური ჭურჭელი მუდმივად იყო სავსე, იმიტომ რომ სულ მეუბნებოდე, რომ კარგი ხარ, ლამაზი ხარ, ნიჭიერი ხარ, ყველაფერი შეგიძლია და ეს იყო, ესე ვთქვათ, რაღაცა აღზრდის მეთოდად მიღებული. მე მოვითხოვ, მე თუ პარტნიორისგან ეს ყველაფერი ვერ მივიღე, მე ჩავთვლი, რომ მას არ უყვარვარ. იმიტომ რომ მე სიყვარული ასეთი ვიცი. მოდით მეორე ენას შევხედოთ. სახურება ვახსენეთ, ხომ? აქ არ არსებობს პირველი, მეორე, მესამე, აი, თანმიმდევრობას არ აქვს მნიშვნელობა. არიან ადამიანები, რომლებიც ჩუმად, მორჩილად გამოხატავენ ქმედებით თავის სიყვარულს. არ ვიცი, მოხვედი და დაგახვედრა რაღაცა. გაიღვიძე დილას და ჩაიდანი ადუღებულია, იმიტომ რომ შენ რომ გაიღვიძე და ყავა გინდა და გახვედრა ადუღებული ჩაიდანი. არ ვიცი, შენ მაგივრად გააკეთა რაღაც. ძალიან ეზარებოდა, მაგრამ გამოიყვანა ბავშვი ბაღიდან თუ სკოლიდან. იქ რაღაცაში ხელი შეგიწყო, რაღაცა იყო საყიდელი, შენ მაგივრად წავიდა, იყიდა. არა აქვს მნიშვნელობა ქალმა, კაცმა. ანუ ადამიანი ცდილობს მსახურებით დაგანახოს, რომ უყვარხარ. ეს არის მისი გამოხატვის ფორმა. შესაბამისად, როგორ ფიქრობთ, ის თქვენგან რას მოელის? იგივეს, ხო? ამ დროს შენ თუ სიყვარულის ენა გაქვს სიტყვები, უხვად არ იგებ ამ ადამიანთან, რომ როგორ მიყვარხარ, რა ძვირფასი ხარ, რა კარგი ხარ. არა და ბიჭო, ამდენ ლაპარაკს ერთხელ გააკეთე რა. ფიქრობ. ამდენი საუბარი მე არ მჭირდება, იმიტომ რომ ჩემი ენა ეს არის. და ეს იწვევს უკვე გარღვევას, ხო, ნაპრალი ფართოვდება. შემდეგი ენა, მოდით ვთქვათ, ძალიან საინტერესო დრო. ანუ აღმოჩნდა, რომ არიან ადამიანები, რომლებიც სიყვარულის ხარისხს აფასებენ იმ დროის გაზომვით, რომელსაც პარტნიორთან ერთად ატარებენ. მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია შენ გვერდით ყოფნა. და თუ კი შენ, არ ვიცი, სხვა ენის მატარებელი ხარ, მაგალითად საჩუქრების, იმიტომ რომ ერთ-ერთი ენა არის საჩუქარი. და წარმოვიდგინოთ ახლა ეს მდგომარეობა, ხო? ანუ მე სიყვარულს აღვიქვავ და შეყვარებულად აღგიქვავ მაშინ, თუ კი შენ ჩემთან ხარ. არ ვიცი, აი მოხვედი სამსახურიდან და ჩემთან ხარ. ჩემთან ხარ მთელი არსებით, თორე დღეს იცით რომ დროის, აი სიყვარულის ესენა, ვისაც აქვს ყველაზე მეტი პრობლემა აქვს, იმიტომ რომ ამ გაჯეტებმა მიგვაჯაჭვა და ერთად რო ვართ, მაშინაც არ ვართ ერთად, ასე გამოდის, ხომ? არა და ამ ადამიანისთვის ემოციური სიახლოვეა მნიშვნელოვანი, არის და ეს აკეთებდეს თავის საქმეს, მაგრამ რაღაცნაირად შენ გვერდით იყო, აი სამზარეულოში ფუსფუსებდე, მაგრამ იქ იჯდეს შენ გვერდით და გიყურებდეს, გეხმარებოდეს იმაში, რასაც აკეთებ. იმიტომ კი რომ დახმარება მინდა, არა? იმიტომ რომ ჩემ გვერდით მინდა რომ იყოს. არ ვიცი, ფილმს ვუყურებთ, მოდი ერთად ვუყუროთ. ამ ადამიანებისგან ხშირად გაიგებთ ასეთ რაღაცას, შენ ჩემ გვერდით არ ხარ. არასოდეს არ გცალია ჩემთვის. ძალიან ადვილია, ესე რომ დავუკვირდეთ, ენის ამოცნობა არ საჭიროებს დიდ ფილოსოფოსობას, არც ფსიქოლოგობას და არც სხვა დანარჩენ რაღაც უნარებს. უბრალოდ დაკვირვებაა საჭირო. თუ კი თქვენ მუდმივად გესმით, რომ ადამიანი წუხს იმაზე, რომ დროს ვერ ატარებს თქვენთან,
დეფიციტი აქვს ერთმანეთთან ყოფნით, უნდა მიხვდეთ, რომ მას ეს ჭირდება. და პირობითად მე ვარ ადამიანი, რომლის სიყვარულის ენა არის საჩუქრები. და გავსებ საჩუქრებით. რა ვიცი, წავედი, სულ მოგზაურობაში ვარ. ან სადღაც რაღაც, უცებ დავინახე რაღაცა, რომელიც ძალიან გიყვარს, გამოვიყოლე. მაგრამ გვიან მოვედი. და მისი ჭურჭელი ცარიელია და ვერ ავსებს ის, რაც გამოვიყოლე. მე ვბრაზობ. სულ სულპრის უკეთებ. სულ რაღაცას ვჩუქნი, სულ მასზე ვფიქრობ. სადაც არ უნდა წავიდე რაღაცა მომაქვს მისთვის. ხო? და რითია უკმაყოფილო? რა აკლია ჩემგან? დრო. ნახეთ, ეს გარღვევა, ეს ნაპრალი ასევე მოითხოვს დაკვირვების მომენტს. და ნახეთ, თუ კი მე ვხვდები, რომ ეს საკმარისი არ არის, მე აუცილებლად უნდა დავიწყო ფიქრი იმაზე, რომ რატომ არ არის საკმარისი. საჩუქარი ყველას უხარია, ვის არ გვიხარია. მაგრამ როდესაც მე სხვა მოთხოვნილება მაქვს, ამას უკვე მოსყიდვას, როგორც მოსყიდვას, ასე აღვიქვავ. და თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს იმდენად რამდენადაც დღევანდელი ყველაზე დიდი გამოწვევა არის დრო, ასეთი მითი კი არა და იგავი არსებობს, ახლა ცოტა გრძელი იგავი არ მოყვებია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეშმაკმაო რომ გადაწყვიტაო, რა ვქნათო, რითი დავაშოროთო ადამიანები ღმერთსო და მოდით ღმერთის სიყვარულია და ამიტომ ვუკავშირებ ხა ამ იგავსაც დღევანდელ ჩვენ თემას, რა ვქნათო, რა გავაკეთოთო, როგორ მოვიქცეთო და ანუ ბევრი სიბჭობენ, მოკლედ ხარა სიტყვიან, ეს გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ და ბოლოს მივლენ დასკვამდე, რომ დრო წავართვათ ადამიანებსო და როცა დრო არ ექნებათო, მათ ეგონებათ, რომ მათი ცხოვრება წარმატებულია, იმიტომ რომ სამსახურში არიან მუდმივად, შემდგარია, იმიტომ რომ სოციალურ ქსელებში არიან მუდმივად, ახლა ეს უტრირებას ვახდენთ, ლადასე არ არის ამ იმაში, რა ქვია, იგავში ეს ყველაფერი. და როცა მათ დრო არ ექნებათ იფიქრონ ერთმანეთზეო, დრო არ ექნებათ ურთიერთობისო, ისინი დაშორდებიან ღმერთს. ანუ ისინი დაკარგავენ სიყვარულსო, ხო? ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ენაა, მოდით ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან დეფიციტურია დღეს. და ის მე საჩუქრები რომ ვახსენე, ეს ერთგვარად რაღაცა ისე გამოვიდა, რომ მშობლების ერთგვარ დილემად იქცა ეს, ხო? დავაკვირდეთ საკუთარ თავს, სადღაც რო ვართ, ან გვიან რომ მოვდივართ და გვინდა გამოვუყოლოთ რაღაცა ბავშვს, რომ თითქოს ამითი კომპენსირებას ვახდენთ რაღაცნაირად იმ დროის ვერ გატარებული დროის კომპენსაციას ვახდენთ თითქოს მასთან და თავის მართლების იგივე ხდება იმ ზრდასრულ ასაკში და პარტნიორთან ურთიერთობაშიც, ხო? და კიდევ ერთი ენა შეხება. ანუ ჩვენ ჩამოვთვალეთ, ვახსენეთ საჩუქრები, ვახსენეთ დრო, ვახსენეთ კომუნიკაცია, ანუ სიტყვები, ვახსენეთ მსახურება და გადავედით შეხებაზე. შეხება არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ იმ ინტიმურ, ასე ვთქვათ, რაღაცა ცხოვრების იმ ნაწილს, სადაც ხდება შეერთება, ხო? შეხება გულისხმობს ყველანაირ შეხებას. ანუ ადამიანის მოთხოვნილება, სიყვარულის, ჭურჭელის, ავსების ერთადერთი საშუალება და ერთადერთი პროცესი არის მაშინ, როდესაც მას აქვს განცდა, რომ ადამიანი, რომელიც მის ირგვლივ არის, მის შეხების სურვილშია. ეს გამოიხატება ყველაფერში, ანუ მივდივართ სადღაც ხელი ჩამკიდა. მე მაქვს ამის სურვილი, ნახეთ, მოვეხვიე, ჩავეხუტე. საერთოდ თქვენ კარგად იცით, რომ აი ესეთი ოქსიტოცინს რო ვამბობთ, ესეთი ჰორმონი, ხო, ალერსის ჰორმონი წარმოიქმნება ჩახუტების შედეგად. და ყველაზე სტაბილური ჰორმონი ეს არის, იმიტომ რომ ერთგულების ჰორმონსაც ეძახიან, ცოტა გრძელვადიან ჰორმონსაც ეძახიან, რა ვიცი, 1000 რაღაცას უწოდებენ ამას და ასევე ისევ პლატონს დავუბრუნდები, კარგად იცით, რომ აი პლატონის ნადიმი, რომელიც სიყვარულის ფორმების და გამოხატულების ერთ-ერთი, რა ვიცი, ალბათ ყველაზე სრულფასოვანი ის არის, ხო, ნაწარმოებია, იქ არის ესეთი ერთ-ერთი ჩანართი, რომ ადამიანებიო ძალიან ძლიერი არსებები იყვნენო
და ქონდათ ორი თავი, 4 ხელი, 2 გული, ყველა ორგანო, მოკედ ორნი იყვნენ შეერთებულებიო და ზევსმა ერთხელო გადაწყვიტაო რომ გავყოთ ეს ადამიანებიო, იმიტომ რომ ძალიან გაძლიერდნენო და არ შეიძლება რომ ასეთი ფორმით იყვნენო და დაავალა აპოლონს რომ გაეხლიჩა ეს ადამიანები და მოკედ აპოლონმა გაჭრა ეს ადამიანები შუაზე და ჭიპის ადგილას მოუკრა თავი. ანუ მუცელი მოუკრა თავი ესე რომ ვთქვა და ჩვენი ჭიპი ხო გავს რაღაცა ესეთ ხინკალს რომ მოკრავდა მე ჩადებში კუჭი რო არ ამოწიოს ეხოთ და მოკედ ასე გაუშვაო ქვეყანაზეო და მას მერეო ადამიანები მეორე ნახევარს ეძებენო და იყვნენო მზისშვილებიო რომლებიც არიან მამაკაცები, ანუ ორი მამაკაცი შერწყმულიო და ისინი მუდმივად ეძებენ, ანუ მამაკაცი მამაკაცს ეძებს, თვარის შვილები, რომლებიც იყვნენ ქალები და ქალი ქალს ეძებს და მიწის შვილები, რომელიც იყო ქალკაცი, ესე ვთქვათ, ჰერმოფროდიტი, რომელიც ანუ პირველადი არსება, ესე ვთქვათ, რომელიც ეძებს ერთმანეთს და აი შეხება არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფაქტორი, იმიტომ რომ შენ ადამიანს ყველაზე კარგად აღიქვავ, არის თუ არა შენი, როდესაც ეხუტები. და თუ დაკვირვები ხართ, მონატრებულ ადამიანს რო შეხვდები, ხომ? ძველ მეგობარს, ვისთანაც სიყვარული გაკავშირებს, აი როგორ ვცდილობთ, რომ მთელი ტანით მივეკრათ, აი თითქოს ეს მუცლის ეს ჭიპების შეერთების აქტი ხორციელდება ამ ჩახუტების შედეგად და წარმოიქმნება ის ჰორმონები, რომლებიც ამ სიამოვნებას, ხო, ალერსის სიამოვნებას. შესაბამისად ადამიანი, რომლის ენაც არის, ეს ყველას გვაქვს, მაგრამ რომლის ენაც ცალსახად უკავშირდება შეხებას, ასეთი ადამიანები, რა თქმა უნდა, მოითხოვენ ურთიერთობაში მუდმივად ხელჩაკიდებულ სიარულს. ეხლა როგორ გავიგოთ, რომელია ჩემი ენა და ცოტა პრაქტიკული საფიქრალი რო გაგატანოთ, მოდით დავსვათ კითხვები საკუთარ თავთან. პირველი კითხვა, როგორ გამოვხატავ სიყვარულს ჩემს პარტნიორთან? და აბა დაუფიქრდით. გამოხატავთ იმით, რომ ვცდილობთ მეტი დრო გაატაროთ მასთან, იმით, რომ მის ნაცვლად რაღაცები გააკეთოთ და მსახურებაა თქვენი ენა. იმით რომ მუდმივად შექების, გამხნევების, რაღაცა ესეთი мотиваციის სიტყვებით ამკობთ მას და მიდი ყველაფერს შეძლებ ეუბნები. იმით რომ საჩუქრებით ავსებ თუ იმით რომ აი როგორც კი შემოვა ეხუტები, გვერდით უჯდები, ხელს კიდებ, არ ვიცი რაღაცა შეხებით. დაფიქრდით აბა, რომელია თქვენი სიყვარულის ენა? იმიტომ რომ სიყვარულის ენა შეიძლება ადამიანს ჰქონდეს 2 3, მაგრამ ეს მისი ენაა. და ახლა დააკვირდით, გადადით ფიქრებით, როგორ გამოხატავს თქვენი პარტნიორის სიყვარულს. რა არის მისი ენა? და შეიძლება კითხვაც დაუსვათ. აქ ცოტა ისეთი ლაკმუსის ქაღალდია, ნახეთ, რა გაღიზიანებთ ყველაზე მეტად, უღმარო შევხედოთ ამ პროცესს. რა გაღიზიანებთ ყველაზე მეტად თქვენი პარტნიორის ქმედებაში? და რისი სურვილი გაქვთ რო აკეთოს და არ აკეთებს. აი თქვენი ფიქრები როგორც კი ამ ჭრილში წავა, თქვენ მიხვდებით რა არის თქვენი მოთხოვნილება სიყვარულის ჭურჭელის ავსების და რა არის თქვენი პარტნიორის მოთხოვნილება და რატომ არის უფსკრული თუ კი ის არსებობს და როგორ შეიძლება ამოვავსოთ ეს უფსკრული, იმიტომ რომ ერიხ ფრომი ამბობს ასეთ რაღაცას, რომ სიყვარული არის ზრუნვა, პატივისცემა, ვალდებულება, ურთიერთგაგება, ღირებულებები, ის პროცესი, რომელიც მოქმედებას მოითხოვს. ძალიან სადავოა ეს ფაქტი, მაგრამ ის ამბობს, რომ სიყვარული გრძნობა კი არა, მოქმედებაა, გააზრებული არჩევანია და მას ისევე როგორც ყველაფერს ამ სამყაროში სჭირდება სწავლა. იმიტომ რომ შენ შეიძლება უყურო კლავიატურას, უყურო კლავიშებს და არ იცოდე დაკვრა და უბრალოდ რაღაც ხმები, ბგერები გამაგრებ, შენ შეიძლება იმეცადინო, ისწავლო და საოცარი სიმფონია დაუკრა, ან შექმნა კიდეც, ხომ? და გამოიყენო ეს კლავიშები უკვე როგორც რესურსი. ამიტომ თუ კი ჩვენ
საუბრობთ იმაზე, რომ არსებობს უნებლიე მდგომარეობა, რასაც შეყვარებულობა ქვია, იმიტომ რომ სიყვარული შემეყარა. არც კი მიფიქრია ამაზე, ხო? არ არის ეს ჩემი ნებით გამოწვეული, შემეყარა, დავინახე და შემეყარა. და არსებობს მდგომარეობა, რომელიც ნებელობითი აქტია, არჩევანია და ეს სიყვარულია და ამას ვაცნობიერებ. მე უნდა ხვდებოდე, რომ თუ ეს ჩემი ნებელობითი არჩევანია, მე მისთვის შრომა მჭირდება. და ისევ ერიხ ფრომს გავიხსენებ, უყვართ ის, ვისთვისაც შრომობენო და შრომობენ მისთვის, ვინც უყვარსო. და ის მომენტი, რომ არჩევანის თავისუფლებაშია ჩვენი ყველაზე დიდი ბედნიერება. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები და მე ვახსენე იუნგის სიტყვები, რომ ემოციასა და რეაქციას შორის არის თავისუფლება. და ჩვენ შეგვიძლია ეს არჩევანი გავაკეთოთ გააზრებულად და სიყვარული როგორც ზრუნვის, პატივისცემის, შრომის, ურთიერთქმედების პროცესი ვაღიაროთ როგორც შესასწავლი, შესამეცნი, დასასწავლი და გასათავისებელი პროცესი. იმიტომ რომ ის თავისით არ მოდის. მას როგორც კოცონს ჭირდება სული შებერვა. შეუთებ ძალიან ბევრს, აგიზგიზდება, შეიძლება დაგწვას, ხომ? მაგრამ სულ თუ არ შეუბერა, ვის ჩაქრება. და როგორც კი შენ დაიწყებ ზრუნვას, ის კვლავ აბრიალდება და ისიც არის, რომ სიყვარული არ არის ესეთი დუნე, ეს არც ტანჯვა, არც ავადმყოფობა და დაავადება, ეს არის ბედნიერება, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ გამთლიანება იპოვო არა მხოლოდ საკუთარ თავში, არამედ იმ ადამიანთან, ვინც ეს გვერდით არის. ასე რომ ეს არის არჩევანი და მე გისურვებდით, რომ ყოველთვის, ყველა ნაბიჯზე აირჩიოთ სიყვარული. სიყვარულის ფილოსოფიურ განსაზღვრებაში გვაქვს ნახსენები ასაკი. საინტერესო. და აქვე ევოლუციონერული ის ჰორმონების ციკლი, რაზეც თქვენ საუბრეთ, ისიც თუ არის ამ სიმძაფრე, კი ბატონო. თუ არის რაიმენერად დამოკიდებული. ძალიან კარგი შეკითხვაა, მადლობა. რა თქმა უნდა არსებობს ასაკი და აღმოჩნდა რომ მრავალი კვლევის შედეგად 20-24 წელი იცვლება იმ ასაკად, სადაც ყველაზე მარტივად შეიძლება ის ჰორმონები შემოგვესიონ, რომელიც შეყვარებულობის ესე ვთქვათ პროცესს ახასიათებს, ხომ? საერთოდ ნახეთ რა შეესაბამება სიყვარული ზოგადად ადამიანის ცხოვრებას აქვს გარკვეული ციკლი, ასაკობრივი ციკლი და მოდით შევხედოთ როგორ ხდება ეს პროცესი და რა ხდება ადამიანის ცხოვრებისეული ამოცანა და ამ ამოცანას როგორ შეიძლება მიესადაგოს სიყვარული. რატომ ამბობენ რომ აი ეს 20-24 წელი ყველაზე მძაფრია და ყველაზე მეტი შეყვარებულობის მდგომარეობა ფიქსირდება სწორედ ამ პერიოდში. იმიტომ რომ შემდგომ უკვე ეს პეპლები, ბუშტები და რაღაცები აღარ არის ასე, ხო, რაღაცა უფრო გონებაა ჩართული პროცესში. რატომ ხდება ახლა ეს ამბავი? ნახეთ, გარდა იმისა, რომ ყველა ასაკს ახლავს თავისი ფიზიოლოგიური, ასე ვთქვათ, ბიოლოგიური მდგომარეობა, ხო? ნეირობიოლოგია, ბიოლოგები რასაც სწავლობენ, წარმოქმნის, ანუ ჰორმონების წარმოქმნის პოტენციალი, ასე რომ ვთქვათ, ხო? ამას რომ თავი დავანებოთ, არსებობს ასეთი მიდგომა, ნახეთ, ადამიანი ზრდასრულ ასაკში შედის 18 წლიდან. 18-დან 20 წლამდე ეს არის პერიოდი, როდესაც ის იწყებს ფორმირებას საკუთარი როლის საზოგადოებაში. ანუ ის უბრალოდ როგორც დასრული, აი რატომ არის აუცილებელი, რომ ეს ჭიპლარი გადავჭრათ მანამდე რამენაირად ჩვენ განსაკუთრებით ქართულ დედებს ეხება ეს ამბავი, რომ 18 წლიდან მან გადაწყვიტოს ვინ უნდა რომ იყოს საზოგადოებაში. ანუ როგორი პოზიციონირება უნდა. ეხლა რა იწყება 20 წლიდან? იწყება პირველი დეკადა. 20-დან 30 წლამდე არის მიზნებისკენ სვლა. ანუ გამოცდილებების დაგროვება, ხო? სწავლის პროცესი, ყველაფერი ეს უკავშირდება drives, ანუ ენერგიას, ხო? რაღაცა ვისწავლე, რაღაცას დავანებე თავი, იქ რაღაცა შეყვარებულობა, ანუ ამ პერიოდისთვის ყველაზე დამახასიათებელია, ხო? ამიტომ არის რომ ამ პერიოდში ძალიან ხშირია და ურთიერთობების მრავალფეროვნება, ერთი დავიწყე დავასრულე, მეორე დავიწყე დავასრულე. იმიტომ რომ მე მოძალებული მაქვს ეს ჰორმონები და პლუს ცხოვრებისეული ამოცანა მაქვს წამოკიდებული კისერზე. ეს ამოცანა არის დავაგროვო გამოცდილება და ცოდნა მიზნისთვის. აი რატომ არის რომ ახლა ჩვენთან უნივერსიტეტშიც
სულ მაგ აქცენტი იმაზე, რომ აი ახლა რომ შემოაბიჯეთ 18 წლის ასაკში ალტერბიჯის კარები და რომ მოხვედი ჩემთან, უკვე გადაფიქრდი 10 წლის მერე საით მიდიხარ. რომ შენი ცოდნა, გამოცდილება, ყველაფერი უკვე ამას მოხმარდეს, ხო? ანუ რა არის შენი ესეთი სურათი, გრძელი ხედვა ამასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ 30 წლის რო ხდებით, სხვა ცხოვრებისეული ამოცანა გამოჩნდება. ეს არის ფინანსური და ემოციური დამოუკიდებლობა. ანუ მე უკვე ნახეთ ამოცანა ცხოვრებისეული მაქვს, რომ ვიყო ფინანსურად და ემოციურად დამოუკიდებელი და შესაბამისად შეიძლება შეგნებულად თქვა უარი ურთიერთობაზე. ძალიან უჭირთ ამ პერიოდში შეყვარებულობის ფაზაში შესვლა. აქ უფრო რაციონალურად გათვლილი ურთიერთობები აქვს ხოლმე ადგილი. რა ხდება 40 წელს ზემოთ? 40 წელი, 40-45, აი გარდატეხის კრიზისს რო ვეძახით, ხო? ხდება იგივე რაც ხდებოდა 18 წლის ასაკში. ამიტომ შეყვარებულობის პოტენციალი ამ ასაკში უფრო მაღალია ვიდრე 30-დან. აი იმ პერიოდში, როცა რაციო მაქვს ჩართული, ხო? და თუ დაკვირვები ხართ, ამ ასაკში ყველაზე ხშირად ხდება ხოლმე რაღაცის მიტოვება, რაღაცის დაწყება, რამ გააგიჯა ეს ქალი, რამ გააგიჯა ეს კაცი, შუახნის კრიზისს ვაბრალებთ მე ამას, რომ აბა ჰორმონები მოეძალა და იმიტომ გადაწყვიტა ეს გადარეული ნაბიჯი გადაედგაო, ხო, ესეა. იმიტომ რომ ცხოვრებისეული ამოცანა ამ დროს არის მოიმკა რაღაცები და ტრანსფორმაცია, ანუ საკუთარი თავისთვის, საკუთარი თავის დათმობა. და იმ პროცესში ჩვენ თუ აღმოაჩინე, რომ რაღაცები შენ ცხოვრებაში არ არის ისეთი, როგორიც გინდა, თუ დაკვირვები ხართ 40 წლის ზემოთ ქალები გალამაზებას იწყებენ. მამაკაცები თავის მოვლას იწყებენ, დიეტაზე გადასვლას თუ რა ვიცი, ჯანსაღწევაზე თუ რაღაცა ასია. და აი 50 წლის ზემოთ უკვე იწყება ტკბობა იმით, რაც შეგიქმნია, ასე გიქნია თუ ისე გიქნია და ერთ რამეს ნუ შემდეგ უკვე ახლა 60 წლის ზემოთ და ასე შემდეგ. ეხლა ნახეთ ერთი ფაქტორი კიდე. თუ კი იმ დეკადით განსაზღვრული ამოცანა ვერ შევასრულე. მაგალითად 20-დან 30 წლამდე არ ვქენი ის რაც უნდა მექნა. როგორ ფიქრობთ 30 წლის რო გავხდები ამოცანა შემეცვლება? ანუ ამოცანა მაქვს და მემატება მეორე. და მე რო გამოფხიზლდი და ემოციური და რაღაცა ფინანსური დამოუკიდებლობა რო გახდა, ეს მეცნობიერ დონეზე ყველას აქვს ეს გააზრებულად, გაუაზრებლად ყველა ასეა და უცებ აღმოაჩინე რომ არც არაფერი მისწავლია და არც გამოცდილება და მიგროვებია, ახლა ვიწყებ თან გამოცდილებას, თან სწავლას და თან დამოუკიდებლობის მოპოვებას და უკვე რთულია. 40 წლის ასაკში კრიზისი რო დამიდგა. სარკეში რო ვიხედები და უკვე ხვდები რომ რაღაცა ისე ვეღარაა საქმე და რომ თავის თავზე უნდა ვიყო მიმართული და ამ დროს არც ფინანსური და ემოციური დამოუკიდებლობა მაქვს და არც ცოდნა მაქვს რომ ეს მოვიპოვო და მე ჩემ თავზე ვიფიქრო, რა მეწყება? ფსიქოზი. დეპრესია და ყველანაირი მახი. ასე რომ აი ესეა ეს ყველაფერი, მადლობა ამ კითხვისთვის. ურთიერთობაში გაცვლება ისე ჩემთვის. თუ არის შესაძლებელი მეგობრების გრძნობა, ან როგორ დამართო, ან რა არის საჭირო იმისთვის, რომ შეიქმნას მონაწილეობა გრძნობა აღიქვამდეს. ასევე ძალიან კარგი შეკითხვაა და ძალიან ხშირია იმედგაცრუება, მე ვახსენე დეკრისტალიზაცია. იმედგაცრუება შემოდის მაშინ, როდესაც მე ვხვდები, რომ ის რისი მოლოდინიც მქონდა არ არის რეალური. აქ მთავარი კითხვა არის დავსვათ ასე, რომ ვინ არის დამნაშავე ამაში? ის ადამიანი თუ მე, რომელმაც შევქმენი ილუზია ამ ადამიანის შესახებ, ხო? ამიტომ პირველი და ყველაზე მთავარი სამუშაო ამ ნაწილში არის საკუთარ თავთან, რომ რა მინდოდა, რატო შევქმენი ამ ადამიანისგან გმირი პირობითად, ხო? რა იყო ამის მიზეზი? ჩემი თვითსიყვარულის დეფიციტი თუ ჩემი თვითკომპეტენციის დეფიციტი რა მჭირდებოდა მე ხომ ანუ ჩემი თვითშეფასების იმაზე ესე ვთქვათ ვექტორებზე სად მქონდა პრობლემა და რატომ გადავწყვიტე რომ ეს პრობლემა ამ ადამიანს უნდა ამოევსო იმიტომ რომ აქაც საკუთარ თავთან მივდივართ აი იმედგაცრუების ერთი ძალიან საინტერესო ამბავია ხო ეს
ქალური ფენომენი, როდესაც თეთრ რაშზე ამხედრებული რაშის მოლოდინი არსებობს, ხო? ეს ხო ტყუილად არ არის, ანუ ნებისმიერი ზღაპარი, მძინარემზე თუ ნახავი, კონკია და ასე შემდეგ, მოლოდინი გვაქვს იმისა, ანუ ჩვენი ასეთი რაღაცა, როგორ გითხრათ, რა დავარქვათ ამას, ხო? რაღაცა მოდელი ხო მოდელი ურთიერთობის, რომელიც ოდითგან არის ჩვენში, რომ ჩვენ ვართ რაღაცა პრინცესები თუ მზეთუნახავები და აუცილებლად გვჭირდება ვიღაცა, ვინც უნდა გადაგვარჩინოს, ხო? და ეს მოლოდინი უკვე მე თუ დააკვირდებით, საკუთარი თავისგან გაქცევის უფლებას მაძლევს. ანუ მე ვარ მოლოდინში, რომ ვიღაცა უნდა მოვიდეს და მე რომ მძინარე ვიქნები, კოცნით გამაღვიძოს. ანუ ისე უნდა ვუყვარდე, რომ კოცნით გამაღვიძოს. ან სადღაც გამომიხსნას დევის ტყვეობიდან და ასე შემდეგ, ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემო ძვირფასებო და ალბათ ახლა თითოეულ თქვენგანს ქალბატონებს ვეუბნები უპირველეს ყოვლისა, ბავშვობაში გქონდა საყვარელი ზღაპარი ალბათ, ხო? რომელსაც მივყვებოდით და რაღაცა ჩვენი ვითომ პრინცესა რო ვარ, ამ ვითომ პრინცესობის გაგრძელებაც ჩვენეული გქონდა. ძალიან მეეჭვება, რომ იქ ჩვენი ფემინისტური ბუნება სადმე ჩანდა, იმიტომ რომ ამ თამაშებში და ამ მოლოდინებში და ამ ზღაპრებში, ზღაპრის გმირად წარმოდგენაში ყოველთვის არის ვიღაცა, ვინც უნდა გადამარჩინოს, ხო? და ეს თუ ჩემი ქცევის მოდელი ხდება, მე ამის მოლოდინი და მოთხოვნა მაქვს პარტნიორისგან. და იმედგაცრუება სწორედ აქ შემოდის, იმიტომ რომ ის შენთან, ის თუ მით უმეტეს აღმატებულად გიყურებს, თან თუ ფიქრობს, რომ არაფერი გადასარჩენი არ გჭირს, ხომ? ამით შენ მოლოდინს ვერ ამართლებს. აი არსებობს ესეთი მითი არაჩვეულებრივი ფსიქეა, იცით ხომ, ესეთი ქალღმერთი, რომელსაც აფროდიტემ მისცა დავალებები იმისთვის რომ და ყველა ზღაპარი საბოლოო ჯამში აქედან არის წამოსული, ხო? მისცა დავალებები იმისთვის რომ მას ქონოდა უფლება ყოფილიყო ეროსის სატრფო. და პირველი დავალება იყო, აი რაც კონკიაშია, მან მისცა თასი, სადაც იყო სხვადასხვა ხორბალი ჩაყრელი და ესმა გადაერჩია. და რა არის ეს გადარჩევა ქალისთვის? ნახეთ, ეს არის ღირებულებების გადარჩევა, შენი პრიორიტეტების გადარჩევა. შენ რომ სიყვარულის სტადიაში შედიხარ, შენ რომ ურთიერთობას იწყებ, იქ აუცილებლად ხდება შენი პრიორიტეტების გადარჩევა. და პირველი ეს ამოცანა, რომელსაც შენ გადიხარ და თუ დააკვირდებით ურთიერთობაში ეს ასეა, ხო, ეს დავალება არის სწორედ ის, რომ შენ გიწევს აი ესე მარცვლების გადარჩევა. ამ ბიტში ჭიანჭველები ეხმარებიან ფსიქეას, ჩვენ ვიცით, რომ ზღაპარში ხან ტრედები შემოფრინდებიან და ხან რაღაცა ხო, სხვადასხვა სიუჟეტი გვაქვს, მაგრამ ჭიანჭველა ამ შემთხვევაში არის ის ძალა და უხილავი ძალა, რომელიც შენ შეიძლება შიგნით გაქვს, მაგრამ ვერ გრძნობ ამას როგორც ძალას, ხო? და ეს ძალიან საინტერესო პროცესია. აი, შემდეგი გამოწვევა არანაკლებ საინტერესოა, იმიტომ რომ ფსიქეა უნდა ჩავიდეს ჰადესის სამყაროში და უნდა წამოიღოს სიქსტის წყალი იქედან. სიქსტის მდინარე არის დავიწყების, ხო? ანუ ლეთე დავიწყება, ესე ვთქვათ და რას ნიშნავს ეს, რომ მან უნდა დაივიწყოს თავისი ტრამვები, პროცესები, ანუ შენ რო ქალის სიყვარულში შედიხარ და შენ რო ოჯახს ქმნი, შენ უნდა დატოვო ის შენი წარმოდგენები სიყვარულზე და ოჯახზე, რომელიც გააქვს, იმიტომ რომ გათავისუფლდე, ხო, ამისგან. არის კიდევ ერთი დავალება, რომ უნდა წამოიღოს სკივრი, ასევე ჰადესიდან, რომელშიც არის უამრავი რაღაცა, რომელიც ახდის შემდგომ ის მოკვდება, ანუ ეს ბოლო დავალებაა მისი და ფაქტობრივად აქაც ნახეთ რა არის შენდა მოკვდე და დაიბადა თავიდან. და ის კოცნა, ესე ვთქვათ, ჰიპოთეტური კოცნა, ხო, რაღაცა წარმოსახვითი, ესე რომ ვთქვათ, რომლისკენაც მივისწრაფვით ჩვენ ქვეცნობიერად, რომელიც ჭეშმარიტი სიყვარულის დასტურია და მხოლოდ მაშინ გაცოცხლებს და გაღვიძებს და აღგადგენს მკვდრეთით, თუ კი ეს სიყვარულით მოდის. და ჩვენ სხვადასხვა ვერსიებში გადავედით ხა აი მალეფისენტას ნაწილში, ხო, ეს დედობრივი სიყვარულის კოცნა არის და სიყვარულია ჩემო ძვირფასებო, უპირობო სიყვარულის კოცნაა ეს. და ნახეთ, შენ თუ აქამდე მიხვედი, შენ იმედგაცრუებული ვერასოდეს ვერ იქნები, მაგრამ ჩვენ ამ გზას არ გავდივართ.
იმიტომ რომ ეს არ არის გაცნობიერებული. ჩვენ კლავის პრინცესები ვართ, რომლებიც ტანჯვაში არიან და ტანჯვისგან ხსნელს ელოდებიან. ამიტომ აქ ძალიან დიდი წილი მოდის საკუთარ თავთან მუშაობაზე. ძალიან კარგი კითხვა იყო, მადლობა. კარიერასა და სიყვარულს შორის ბალანსი, იმიტომ თქვენს ახსენეთ, რომ დღეს ძალიან ფასადურია ეს ყველაფერი. თქვენი აზრი რომ გაგესიაროთ ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ეს რაღაცა ძალიან ყველაზე ერთ-ერთი მტკივნეული და აქტუალური შეკითხვა არის. მე პირადად ვერ გავმიჯნავ ამ ორ საკითხს ერთმანეთისგან. ჩემი მაგალითიდან გამომდინარე, რომ ავიღო შორს არ წავალ და არ დავიწყებ მეტაფორებით საუბარს, მე 16 წლის ასაკში შევქმენით მე და ჩემმა მეუღლემ ოჯახი და ალბათ წარმოგიდგენიათ რა აბსურდულია დღევანდელი სოციუმისთვის იმის დაკვირვება და განცდა, რომ 16 წლის ასაკში შექმნილი ოჯახი შეიძლება ჯერ იყოს მყარი და იყოს, ესე ვთქვათ, რაღაცა განგრძობითი ხასიათის და მერე პირობითად ის, რომ შეძლო თვითრეალიზება, ხო? არ არის მარტივი გზა, გულწრფელად გეტყვით და ძალიან რთულია, აქაც მივდივართ კომპრომისებთან და აი ურთიერთგაგების იმ პროცესებთან, რომლითაც შენ აბალანსებ, სად გიღირს დათმობა და სად არა. იმიტომ რომ სიყვარული მოთმინება და დათმობაა გარკვეულწილად, მაგრამ არა იმ კუთხით, როდესაც შენ დათმობას, ანუ მუდმივად გამცემის როლში ხარ, ეს ბალანსი უნდა იყოს, ხო? მე გულწრფელად გეტყვით, რომ ამ პერიოდის განმავლობაში 35 წელი გვისრულდება მე და ჩემ მეუღლეს და ყავს 3 შვილი, შვილი 34 წლის ხდება ჩემი შვილი და რა ვიცი მე მგონი ჩემზე დიდია უკვე. ხო, არ მაძლევს უფლებას რომ ასაკი მოვიპარო, იმიტომ რომ არ გამოდის არანაირად. ხო, და რა არის ახლა აქ მთავარი ნახეთ, რომ ეს გზა იყო ძალიან რთული. იმიტომ რომ მე არ ვაპირებდი, იმიტომ რომ სკოლის მოსწავლეს უკვე შვილი მყავდა, არ ვაპირებდი რომ უარი მეთქვა სწავლაზე, ხო? ეს მე შრომად დამიჯდა. ნახეთ, სიყვარული შრომაა, ხო? იმიტომ რომ გიყვარს, შენ მასზე გაბრაზებული თუ დარჩი, იმიტომ რომ რაღაცას ვერ აღწევ, მთელი ცხოვრება მასზე გაბრაზებული დარჩები და საკუთარი თავის მსხვერპლობისთვის განწირვა ძალიან მარტივია, ხო? ამიტომ აქ ის ემოცია, ბრაზის ემოცია, რომელიც შემოდის, უნდა გადავიდეს გონების მუშაობაში და შენ თავთან უნდა დააყენო საკითხი, რომ იცი რა, შენ თუ გინდა, მოდი ცოტა მეტი შრომა დაგჭირდება. ხო, ლექციებზე ბავშვიცი არ უნდა დაგჭირდება პირობითად, იქ რაღაცა ოჯახური საქმეების მიღმა, რაღაცების დათმობა დაგჭირდება, მაგრამ ეს დათმობა გიღირს, კითხვა აქ არის, ხო? ნახეთ, ნებისმიერი კარიერული გზა და საერთოდ ნებისმიერი მიზანი დგას გარკვეულ ციკლზე. პირველი ეს არის მინდა. აი პირობითად მინდა რომ ვიყო რეალიზებული ადამიანი. მეორე ეს არის უნდა. ანუ მე უნდა დავარწმუნო ის პარტნიორი, ვინ ჩემ გვერდით არის, რომ მე უნდა ვიყო რეალიზებული ადამიანი. წინა შემთხვევაში მე ის არ ვიქნები, ვინ შეგიყვარს. ხო? ანუ ეს თუ სიყვარულია, ამაში შეგიძლია დაარწმუნო. მესამე არის მიღირს, არა, ბოდიში მჭირდება. არიან ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ თვლიან, რომ უნდა მუშაობდნენ, ან უნდა რაღა, ანუ მისი თვითრეალიზება შემოიფარგლება იმ ჩვენ ევოლუციურ სიფრთხეში, ასე ვთქვათ, თუ წრეში, თუ ვაკუუმში, სადაც ოჯახის შიგნით არის ქალი, ხო? ქალის პერიმეტრი არის ოჯახის შიგნით. ასეა. ესე რომ წარმოვიდგინოთ, თანამედროვე ქალზე არ ვლაპარაკობ, ჩვენ ძალიან შევცვალეთ ეს ჩვენი, ესე ვთქვათ, ევოლუციური პროცესი, ესე რომ ვთქვათ, ხო? და ნახეთ, შემდეგი კითხვა არის მიღირს, იმიტომ რომ მე ვხვდები, რომ ბევრი რამის დათმობა მჭირდება. ანუ თუ პირველ 4 კითხვაზე, სადაც მინდა, უნდა, მჭირდება და მიღირს მაქვს პასუხი, მერე ვსვამ კითხვას შემიძლია? და იკვრება წრე. იმიტომ რომ ნებისმიერი მიზანი კარიერული განვითარების ნაწილში და თან თუ მიზანი გაქვს, რომ ესეც და ესეც სხვანაირად არ ძალმიც, მოითხოვს ამ 5 რაღაცა კითხვაზე პასუხის გაცემას, დაფიქრებას და შემდეგ გადაწყვეტილების მიღებას. იმიტომ რომ არ არის აუცილებელი შეინარჩუნო ურთიერთობა მარტო იმიტომ, რომ ეს რაღაცა ვალდებულების თუ სოციუმის დაკვეთაა, ხო? თუ
თუ კი ხედავ, რომ შენი თვითრეალიზებისთვის, შენი ბედნიერებისთვის ეს არ არის კარგი. და ასევე არ არის აუცილებელი, რომ შესწირო ურთიერთობა იმ შედეგს, რომელსაც რომ მიაღწევ, მიხვდები, რომ ისეთი რამ დაგითმია, რომელიც ძალიან ძვირფასი და ღირებული იყოს და აღარ გიყვარს ის შედეგი. ხო? ამიტომ აი ესეც ერთგვარი რაღაცა აბიჯებია ცხოვრების გზაზე. მე მაქვს ასეთი შეკითხვა, რომელიც მოხდა სამსახურიდან გამომდინარე დაბრუნებაში. იურისტ ქალებს შორის გაიგო ასეთი დიალოგი. ასეთი 25-დან 45 წლამდე და საუბარი შეეხებოდა როგორი მეორე ნახევარი ეჩვენა გვერდით. მოკლედ ერთი ამბობდნენ რომ აი ესეთი მეორე ნახევარი, რომელიც თქვა თავიანთ მანქანას, თქვა ის მოუგვარებდა წელმა დემოკრატიზაციაში, გადასახადებს მოუგვარებდა ეს რაღაცას. ალბათ უკვე ხვდებით მისი ენა რომელია სიყვარულის, ხო? სახურება. მეორე უფრო ამას აღიქვამდა და მსურველია ვთქვათ რა, და დაიმტკიცებდა მათზე ძლიერებდა ეს კაცები. მეორე ნახევრები მეორე გამოდენ არა მე უნდა ვიწოდე ჩვენი პრომოვიდა რომ ხალხი უკვე შეგვიძლია ვულკანიზაციაში შეგვიძლია მერთო ჩემ რატო ეს იურისტები ვინც აქვს ასე საუბარი ხო ყოველდღიურად იღებენ ძალიან რთულ საპასუხისმგებლო გადაწყვეტილებას და ბოლოს ეს დიალოგი დამთავრდა იმით რომ გეთერფა იუსტმა გააკეთა კომენტარი თქვენს წინა პასუხს დავაგზავნით რომ ქალებს მაინც ურჩევნიათ რომ ესე პრინცესები იყვნენ მე მაინტერესებს რომ სად მივდივართ ეს რამე ვარ არის უბრალოდ რომ მარნეჩიტაშვილის და პროფილებს გავეცანი რომ 90-იან წლებში ჩატარებული ექსპერიმენტით ქალები ამბობდნენ და კვლევა ჩატარდა რომ მათ უნდა თავისუფლება და დღევანდელი იმიგრაციის დიდი რაოდენობა სადაც ქალები არიან მოხდა ჯერჯერობით 90-იან წლებში იცოდნენ რომ ქალები არ წავდნენ და რამე კვლევა ხო არ არის რომ ეს მე ამ კითხვას მადლობა არაჩვეულებრივი ის იყო ასე ვთქვათ სამსჯელო საკითხი შემოტანილი. მე ამ კითხვას ასე შემოვაბრუნე. ისინი ვინც წავიდნენ ემიგრაციაში, თავისუფლები არიან? ხო. მესმის, რასაც ამბობთ, მოდით ესე ვთქვათ, თავისუფლება ძალიან ინდივიდუალურად აღქმადია და მე იმიტომ გავუსვი ხაზი, რომ თავისუფალი არის ადამიანი, რომელსაც თვით სიყვარული შეუძლია. შესაბამისად, როცა თვით სიყვარული შემიძლია, მე ვარკვევ ჩემი საჭიროებები და მოთხოვნილებები რა არის და სოციუმი კი არ მაძლევს დაკვეთას პრინცესა ვიყო თუ მებრძოლი ათენა ვიყო პირობითად თუ პერსეფონე. არა, ეს ჩემი გადაწყვეტილება, ჩემი არჩევანია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ქალური არქეტიპები ძალიან მძლავრად არის ჩვენში, ხო? მოდით ახლა ერთ რაღაცას შევეხები, რომელსაც ძალიან ფაქიზად ვუყურებ ხოლმე, როგორც ასეთი და არ მიწყენენ იმედია ქალბატონები, მაგრამ ნახეთ, ჩვენ გვაქვს არქეტიპული ბუნება მოგდგამს, ჩვენ მედეას შთამომავლები ვართ. და არა მხოლოდ მედეასი, კირკესი, რომელიც მედეას მამიდა გახდათ და პასიფაესი, რომელიც გახდათ მინოსის მეფის ცოლი, ხომ? სამწუხაროდ ჩვენ მივიწყეთ ეს ბუმბერაზი ქალები ბევრი მიზეზის გამო, ხო? რას გვეჩვეოდა ევრიპიდე მედეას ამბავი ასე რომ სამარცხვინოდ წარმოაჩინა, მაგრამ არაფერი სამარცხვინო ამაში არ არის. ნახეთ, ქართული ბუნება აპრიორი რას გვეუბნება, აი რა არის დაკვეთა, არქეტიპული დაკვეთა, რომ შენ სიყვარულისთვის უნდა დაივიწყო ყველა და ყველაფერი. ანუ შენ ხო კი იქ შეგნებულად იყო ეს გაკეთებული ღმერთების მიერ რომ მედეასთვის ეს სიყვარული შთაეგონებინათ და ასე ყოფილიყო, მაგრამ ქართველი ქალი არის გრძნეული, ხო? ანუ გრძნეულია, კირკეც გრძნეულია, პასიფაიც გრძნეული. ამ მოდგმას ესე ვთქვათ, აიეტის ჩათვლით, ხო? ჰელიოსის შვილებს წარმოიდგინეთ, მზის შვილები რო ვართ, ესე რო ვთქვათ, ხო? ამ მოდგმას გრძნეულობა ახასიათებს. აი ბალახებთან ჩურჩულიც და მედიცინის ნაწილიც ხო ეს არის. და ნახეთ, ეს გრძნეული ადამიანი იმ დონეზე კარგავს გონებას, რომ ჩადის იმას, რაცაც ჩადის, ხო? ამიტომ ხა როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ქართველი ქალის ფემინისტურ ბუნებაზე, მოდით აპრიორი ვთქვათ, რომ ქართველ ქალზე ძლიერი არც არავინ არ არის. რა, აი ესე დამამად ვიტყვი ამ ამბავს. და აი ეს სიძლიერე ჩვენ ოდითგან ჩვენ ის დედები ვართ, რომლებიც 9 შვილს უშვებს ბრძოლაში. ჩვენ ის დედები ვართ, რომელიც სიმბოლო გვაქვს, სადაც ალგეცლეკვები გლისანი შვილებს ვზრდით სამყაროსთან საომრად, ხომ? ხმალი გვიჭირავს და
ანუ ქართველი ქალი აპრიორი არ არის პრინცესა. ანუ უბრალოდ არ არის და თუ ვინმე გაპრინცესებს ეს დალოცვილი, რა ვიცი, პრინცესე რა, რა გინდა შედალოცვილო, წავიდეს და წაიყვანოს იმ ორგანიზაციაში, მანქანა, რა პრობლემაა, ხო, ისედაც არ ახარ შენ, ანუ აი გადაავლოთ თვალი, გრძნეული მებრძოლი ტრანსგენერაციას ვერ შეცვლის ვერავინ, რა მოდით ესე ვთქვათ რა, ეს მორფოგენული ველი და თითოეულ ჩვენგანში აბა ვინმე დაგიპირისპირდეთ. აბა საფრთხე იგრძნოთ ოჯახთან მიმართებაში, ას ლაპარაკობთ. ხო, ასე რომ ძალით მოვინდომებთ ეს დაუტოვოთ იმ ესე ვთქვათ ერებს, რომლებსაც ამის პრობლემა აქვს ჩვენ ნაკლებად. ქართველი ქალის ფენომენი სხვა არის, აბსოლუტურად სხვა არის. მადლობა შეკითხვისთვის. ამ ლექციის გამოსვლით საკითხი განსხვავებული ურთიერთობა ფენომენალური მოძრაობებს ჯანსაღ ურთიერთობა რამდენად მოიცავს რომ პირობითად ხალხი მამაკაცი დაუწევად 50-50 უნდა იყოს ურთიერთობის საკითხი და ამას დისციპლინა როგორც ისე რეგულირებულისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია თუ გავითვალისწინებთ სიყვარული რამდენად მნიშვნელოვანია არაჩვეულებრივი კითხვაა და მადლობა რომ ეს სიტყვა ახსენეთ, იმიტომ რომ მე გამომრჩა ეს სიტყვა. დისციპლინა არის ერთ-ერთი, არ ვიცი, ყველაზე მნიშვნელოვანი თვითკონტროლი, დისციპლინა, თვითდისციპლინა, ხო? მოდით ესე ვთქვათ, ეს ყველაფრისთვის მნიშვნელოვანია და ამის გამომუშავება ალბათ ყველაზე სასიკეთო იქნებოდა თითოეული ჩვენგანისთვის, იმიტომ რომ დისციპლინა ქმნის იმ სტაბილურობას, გარკვეულ ნახეთ, სიყვარულის ჯანსაღი ურთიერთობა ვახსენეთ, ხო? ჩვენ ვთქვით, რომ აქ უნდა იყოს მეგობრობაც, აქ უნდა იყოს ტოლობაც და აქ უნდა იყოს პასუხისმგებლობა და ვალდებულებაც, ხო? ეს ყველაფერი ერთად შეკრული გარკვეულწილად საჭიროებს დისციპლინირებულ მიდგომას. ანუ დაუღალავს შრომას, ცოდნის მიღებას და პრაქტიკას ამ პროცესში. იმიტომ რომ თითოეული მათგანი ცალკე ამოგლეჯილი, შეიძლება იყოს ზიანის მომტანი, ხომ? აი, იმიტომ არის ეს ძველი ბერძნების განმარტებაში ეროსი, უტოლვა, ცალკე, ხო, ვერაფერს ვერ იზამს. ვერც იგივე აი მეგობრობა, სტორგე ასე ეძახიან, ხო, მეგობრული სიყვარული, სტაბილურობის განცდა და პირობითად ის პასუხისმგებლობა, ვალდებულება, რომელიც პრაგმა ესე ქვიან, პრაგმატული სიყვარული გარკვეულწილად. ეს როდესაც შეკრულია, ამ პროცესს ჭირდება დისციპლინირებული მიდგომა, იმიტომ რომ ურთიერთობაში შენ თუ ეს გააზრებული გაქვს და აი ეს ურთიერთშეთანხმებულია, ხო, რაღაც გარკვეულ წესებს ექვემდებარება, რა თქმა უნდა, ის ურთიერთობა აუცილებლად არის ჯანსაღი. იმიტომ რომ ჯანსაღი ურთიერთობები ზოგადად აუცილებლად დგას იმაზე, რომ ერთმანეთის პატივისცემა, ღირებულებების გაზიარება და მოსმენა, კომპრომისის ხელოვნება, აი სიყვარულის ენის შესწავლა, ჩემი რომელია, მისი რომელია, რას ვითხოვ მისგან, რას ითხოვს ჩემგან და ემოციების დათრგუნვა ჩვენი საოცარი, ესე ვთქვათ, ნეოკორტექსზე გონებით, რომელიც ერთადერთი არსებაა ადამიანი ამ სამყაროში, ვისაც წარმოსახვა შეუძლია. ძალიან ხშირად მithქვამს ხოლმე ჩემ სტუდენტებს ვეუბნები, რომ როდესაც თავს დადებ და წარმოიდგენ თუნდაც ურთიერთობაში რაღაცა სცენარს შენი მომავლისას, ეს შენი არჩევანია, ეს სცენარი იქნება დადებითი თუ არყოფითი. ვინ გიშლის იოცნება, ხომ? ანუ რატომ ზღუდავ საკუთარ თავს წარმოიდგინოს საუკეთესო სცენარი შენი ცხოვრების? იმიტომ რომ ჩვენი გონება ამას იჯერებს და ჩვენი მოქმედებები მე არის ამ სცენარის შესაბამისი. და საერთოდ ჩვენი ცხოვრება არის პასუხი ჩვენს მოლოდინებზე. ამიტომ ჯანსაღი ურთიერთობისთვისაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ამის უნარი და ჩვენი არჩევანია როგორ გამოვიყენებთ წარმოსახვის უნარს. ასე რომ ესეც თქვენთვის მომინდვია.